Საამშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ, ქართული ოცნების ლიდერი, დღეს მედიასთან გამოდის და კითხვებს პასუხობს. ეს პირველი კითხვა-პასუხია 20 ივნისის შემდეგ. ივანიშვილს ჰქონდა რამდენიმე აქცენტი, მათ შორის ერთ-ერთი მთავარი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის გიორგი გახარიას მიმართ გამოთქმული პოზიცია, რომ დღეს მისი გადადგომა იქნებოდა სამშობლოს ღალატი. ციტატა ის, რომ გახარია გადადგეს, ესე იგი შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ არსებობს. ვიდრე ივანიშვილის ინტერვიუს მთავარ აქცენტებზე გადავალთ. გიორგი გახარიამ დღეს გენერალურ პროკურატურაში გამოძიების შეკითხვებს უპასუხა. პროკურატურის შენობიდან გამოსულმა შინაგან საქმეთა მინისტრმა ივანიშვილს კიდევ ერთხელ ხაზგასმით ააცილა 20 ივნისის ღამეზე პასუხისმგებლობა და თქვა, რომ მომხდარი პარტიის ლიდერს მან მეორე დღეს აუხსნა. მოგეხსენებათ, რომ გენერალური პროკურატურა იძიებს სამოხელეო ნაწილში გადაცდომების შესაძლებლობას და საერთოდ ამ ღონისძიებას. კითხვები ბევრი იყო, ყველა ამ კითხვაზე შესაბამისად ჩემს მიერ იქნა პასუხი გაცემული. მე როგორც ერთხელ აღვნიშნე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რამდენჯერაც დამიბარებენ და საჭირო იქნება, იმდენჯერ მოვალ, იმიტომ რომ მე არა მაქვს და შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ პოლიციას ჩვენ არ აქვს არანაირი პრობლემა. იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცით, სად არის სიმართლე. და ჩვენ აქ მოვდივართ ამ სიმართლეს ვეუბნებით. საქმის მასალებში დევს ყველაფერი, რაც საჭიროა იმისთვის, რომ გენერალურმა პროკურატურამ შესაბამისად ჩაატაროს გამოძიება ყველანაირი კითხვის ნიშნების. მათ შორის დევს ინფორმირება დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით. მეორე დღეს, დრო არ მახსოვს. ან იმ ღამეს არ იცოდა? არა, მე არ მქონია, მაგრამ მე მან დამირეკა მეორე დღეს და მე აუხსენი რა მოხდა იმ ღამეს. დღესვე გიორგი გახარიამ განცხადება გააკეთა ჟურნალისტ ინგა გრიგოლიაძე სოციალურ ქსელებში დაწყებული კამპანიურ შეტევასთან დაკავშირებით. ეს კამპანია გასულ კვირას რეაქციაში სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრის სტუმრობისა და ჟურნალისტის მხრიდან მწვავე კითხვების დასმის შემდეგ დაიწყო. ტროლებისა და ქართული ოცნების მხარდამჭერთა გარდა ჟურნალისტის შეურაცხყოფელი გამონათქვამები ჰქონდა რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარეს ლევანონიანს, რომელმაც რამდენიმე დღის შემდეგ ბოდიშივით მოიხადა. ეს ბოდიში ჟურნალისტზე მეტად მიემართებოდა პარტიას. პარტიამაც ონიანი თანამდებობაზე დატოვა. განსხვავებული გადაწყვეტილება მიიღო პატრიოტთა ალიანსმა, რომელმაც საკუთარი წევრი გრიგოლიასთვის სოციალურ ქსელში მიყენებული შეურაცხყოფის გამო პარტიიდან გარიცხა. ეს გახლავთ ხაშურის საკრებულოს დეპუტატი ალექსანდრე სიმონიშვილი. მოდით ნახოთ რა ფორმით გამოუხატა შინაგან საქმეთა მინისტრმა მხარდაჭერა გადაცემა რეაქციის ავტორს. მე მინდა ერთმნიშვნელოვნად ხაზი გაუსვა და მხარი დაუჭირო ქალბატონ და ჟურნალისტ ინგა გრიგოლიაძეს. ჩემთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი იყო მასთან ეთერში მისვლა. ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია ის ზეწოლა, ჩვეულებრივი ელემენტარული ბულინგი, რომელზეც მასზე ახორციელებდნენ. მე მინდა მას მადლობა გადაუხადო მწვავე ძალზედ ესეთი მწვავე დისკუსიისთვის, რომლის დროსაც მე მქონდა საშუალება ჩემი აზრი გაუმეთქვა ზოგჯერ მწვავე კამათში. ახლა კი თინა ივანიშვილის ინტერვიუს აქცენტები, კომენტარები იყო 20 ივნისის ღამეზე რუსეთზე, რუსთავი ორზე, ნაციონალურ მოძრაობაზე, იყო სხვა აქცენტებიც. ინტერვიუს რეფრენად გაზრდევდა ქართული ოცნების თავმჯდომარის კომენტარები ჟურნალისტების მისამართით, სად გაიზარდე, თუ გაჩუმდები, შეიძლება დაგასმევინო კითხვა, ზრდილობა ისწავლე და ასე შემდეგ. განსაკუთრებულად ნეგატიური დამოკიდებულება ივანიშვილმა დღეს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ გამოხატა და მას რუსთავი ორის ფილიალი უწოდა. ნახოთ ივანიშვილის მედიასთან კომუნიკაციის მთავარი აქცენტები. პროპორციული სისტემის დაშვება 2020 წლიდან თავის თავში გულისხმობს იმას, რომ ალბათობა იმისა, რომ ერთმა პარტიამ და მათ რიცხვი ქართულმა ოცნებამ გადალახოს 50%-იანი ბარიერი იქნება რთული, თუმცა ეს არის შესაძლებელი, მაგრამ არა აუცილებელი თუ გნებავთ ჩემი გადმოსახედიდან. მე არ გამოვრიცხავ, რომ ჩვენ შეიძლება უმრავლესობითაც მოვიდეთ 2020 წელს. და თუ არა და ამისი ალბათობა რა თქმა უნდა არსებობს. არც ნაციონალური მოძრაობის გარდა ჩვენ ვითანამშრომლებთ ალბათ ყველასთან. გარდა ნაციონალური მოძრაობა, ახლა ამაზე კონკრეტიკა რომ ვისთან და როგორ 2020-ში ვისაუბროთ, როდესაც გამოიკვეთება ნაადრევია სხვა საკითხებით. ხაზარაძე აქტიურ პოლიტიკაში მოსვლა ჩამოყალიბებას პოლიტიკურ საზოგადოებრივი მოძრაობა. კარგია, მივესალმები, რაც უფრო მეტი ბიზნესმენია, რაც უფრო მეტი აქტიური ახალგაზრდა შემოვა პარტიაში, პოლიტიკაში უფრო კარგია და მე ამას მივესალმები, რომ არჩევანი საზოგადოებას კონდეს რაც შეიძლება უფრო მეტი. ერთ-ერთი ვერსია არის, რომ ძინა ივანიშვილს შეიძლება გაიცა ძალება აქციის ამბავი
სიაში. ხო ეგეთ სისულელეს მარტო ნაცებით ვიტყვიან. პრინციპში როგორ წარმოგიდგენიათ რომ შუაღამისას მე პოლიციელებთან მქონდა კომუნიკაცია და ბრძანებებს გავცემდი. ახლა ესეც სიბრიყვეს და ესეც ბრიყვულ კითხვას თქვენგან არა, მათგან მოდის ის და იმიტომაც თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას. თქვენ არ გაყენებთ შეურაცხყოფას ვერად. აბა უპასუხოთ კითხვას გახარიაზე, რაც შეეხება გახარიას. რატო არ გადადგა და გადადგება თუ არ გადადგება და ესე შემდგომ და 200 კაცი აღმოსავლეთში, 200 კაცი დასავლეთში, 200 კაცი აგროვებენ უკვე 20 დღე გავიდა თუ რაღაც აღმოსავლეთში, თამას თვითონაც რო კნიდებიან ამას ვერ ამჩნევენ. იმიტომ რომ საზოგადოება ბრძენი, ხალხი ბრძენია და ნახეთ დამოგიდებულება, აბა. ნახეთ 20 წლის ღამე დამელოდი შულო დამელოდუნ შემაწყვეტინე. დამელოდუნ შემაწყვეტინე. ხალხის აქტიურობა როგორი იყო 20 ივნისს და როგორია დღეს. 200 კაცს უყრიან თავს თბილისში და 200 კაცს დასავლეთში. აი ესა მე ვამბობ იმას რომ ხალხი ყველაფერს ხედავს და ხალხი ბრძენია. რაც შეეხება ჩემს დამოგიდებულებას, რომელი ტელევიზიიდან ხარ შულო? მე დამელოდეთ. მე აჯარის ტელევიზია დამელოდეთ. 21 ივნისიდან მოყოლებული 20 ივნისს მოხდა ეს ღამე. ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, მისი დამქაშები პრინციპში, ევროპული საქართველოს თუ პატარა პარტიები, რომლებიც ასოცირდებიან ნაციონალურ მოძრაობასთან, დაჟინებით ითხოვდნენ პირველი დღიდან რომ უნდა გადადგეს გახარია. ერთ-ერთი მოთხოვნა ჰქონდათ მათ. არც ვაშინგტონიდან, არც ევროპიდან, ვინც ნახა ეს კადრები, არავის კითხვა არ აღეძვლის ძალის გამოყენების ლეგიტიმაციას. როდესაც მეორე დღესვე ითხოვენ, ამას აქ ყველაფერი იკვეთება. ლეგიტიმურად იყო ძალა გამოყენებული. არავის ამის მსგავსი კითხვა არ აქვს. აბა თუ იცით სიჩუმეს თუ მიეჩვევით, აბა სიჩუმეს თქვენ. ლეგიტიმურობაზე კითხვა რომ აღზრულიყო, ამ შემთხვევაში ძალის გამოყენების ლეგიტიმაციაზე ამ შემთხვევაში დადგებოდა პრემიერ-მინისტრის შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი. არსაიდან ამის მსგავსი კითხვა არ ისმის. არც ევროპიდან, მე ძალიან ბევრ შევხვდი ევროპელებს, შევხვდი ელჩებს, ვიცი ვაშინგტონის პოზიცია. ის რაც ნახეს კადრები, ძალის გამოყენების ლეგიტიმურობაზე არავის კითხვა არ აღეძვლის. შესაბამისად, შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაზე კითხვა არაა. მეორე ნაწილი რაც შეეხება ცალკეულმა პოლიციელებმა, შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელსაც ხელმძღვანელობს გიორგი გახარია, შინაგან საქმეთა მინისტრი, თუ ცალკეულ შემთხვევებში არაპროპორციული ძალა იყო გამოყენებული, ამაზე მითის გამოძიება იძიებს პროკურატურა. გახარიას გადადგომა იქნებოდა დღეს სამშობლოს ღალატი პირდაპირ მნიშვნელობით. იმიტომ რომ გახარია რომ გადამდგარიყო 21-ში და 22-ში, ეს ბიჭები ვინც ამას ორგანიზებას უკეთებდნენ და ის პოლიტიკოსები ვინც ამ მოწოდებებს აკეთებდნენ და ახერხებდნენ რომ პარლამენტში შესულიყვნენ, აი რატომ უნდა შესულიყვნენ პარლამენტში ერთი კითხვები დაუსვით, რა უნდა პარლამენტში ძალით რო შედიოდნენ, თუ არა სახელმწიფო გადატრიალება. რა თქმა უნდა ეს სურდათ და ის რომ გახარია გადადგეს, ესე იგი შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ არსებობს. ძალადობა, ძალის მიტანა სახელმწიფო ინსტიტუცია, ძირითად ინსტიტუცია პარლამენტზე, როდესაც ხდება და მას პოლიცია ვერ დაიცავს, რა თქმა უნდა შინაგან საქმეთა მინისტრო პასუხობრივი უნდა იყოს და გადადგეს. მაგრამ მან ეს მოახერხა. მან მოახერხა დაიცვა მოძალადეები, დაიცვა მოძალადე პოლიტიკოსები, დაიცვა აი თქვენი მეპატრონები რუსთავი ორის, თქვენიც, დამელოდეთ, მან მოახერხა და დაიცვა ახალი სახელმწიფო გადატრიალებისგან სახელმწიფო. შულო დაწყნათ, ნუზდებოდ, დაწყნათ. გახარიამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ მადლობა ღმერთს რომ ღირსეულად მოახერხა და მოძალადეებისგან, მეამბოხეებისგან დაიცვა სახელმწიფო ინსტიტუტი და ახალ უბედურებაში არ შეიყვანა ქვეყანა. რა თქმა უნდა, ის რაც მოხდა რუსთავიაში, ეს არის სირცხვილი, ეს არის ქვეყნის სირცხვილი. არა მარტო რუსთავი ორის. ეს არის ქვეყნის სირცხვილი, ეს არის სირცხვილი ჩვენი კულტურის. ესეთი ლანძღვა, რაც ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ტელევიზიიდან, რა თქმა უნდა, მთელი საზოგადოება ამას როგორ არის სიტყვა განსჯის და განსჯის საგანია, რა თქმა უნდა, ეს იყო სირცხვილი ჩვენი კულტურის, ჩვენი ქართველობის, ჩვენი იდენტობის. რაც გააკეთა თქვენმა ტელევიზიამ და თქვენი ტელევიზიის დირექტორმაც და მისმა ჟურნალისტმაც. რა თქმა უნდა, ეს ამას იმსახურებს, კარგია რომ ჩვენ ვახერხებთ მიუხედავად დიდი მცდელობისა ნაციონალური მოძრაობის წევრების რომ ტურიზმი შეჩერდეს საქართველოში, ეკონომიკა დაინგრეს, ვაჭრობა გაჩერდეს. მიუხედავად ამისა, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველო განვითარდეს და საქართველოში ეკონომიკა აღორძინდეს. ის ლამბროვის ნაკრებს რომელიც ხეთან რუსთავი დააგმობ საქართველოს მე ვგმობ, რა თქმა უნდა, გვარამიას და გაბუნიას გამოსვლებს დასაგმობია ყველა ქართველისგან. ეს იყო აბსოლუტურად არაქართველური და არაკულტურული გამოსვლა და ეს იყო სირცხვილი, რაც მათ გააკეთეს. სხვა ტურიზმით შემცირდა, სხვათა შორის, რაც სურვილიც აქვთ თქვენ მეპატრონებს, სხვა ტურიზმით შემცირდა. კორელაციაში წავიდა რუსულ ტურიზმთან, რუსულ ტურიზმთან. ნაციონალურ მოძრაობამ ყავს ხედულობაში, მე აი რუსთავი როცა უყურებ და აჯარის ტელევიზია მე მგონი მის ფილიალია, მე ეს წარმოგიდგენია. თქვენი ქცევებით ეგრეა, თქვენი ქცევებით ესეა. ისინი ვინც იგვანიშნებენ რომ
რადგანაც რუსული ბაზარი. აგერ არის უკრაინის, აგერ არის ევროპის ბაზარი და კეთილინებს არ ამობენ. სავანძღავი სიტყვით მოგანიშნე იცის მასშტაბობაში. კოლეგას მაინც ეცეთ პატივი შვილო, სად გაიზარდე შვილო? ეცი პატივი კოლეგას მაინც, რო კითხვაზე მაპასუხებინი, კითხვა დაცვა. ესენი არიან უცოდინდები, აბსოლუტურად უმეცრები, რომ რუსული ბაზარია. აუცილებლად უნდა ჩავანაცვლოთ. ევროპული თან უკრაინული ბაზრით. რუსული ბაზრისთვის თვითონ ევროპელები და თუ მიაქცევთ ყურადღებას როგორ იქცევიან, როგორ ცდილობენ რუსული ბაზრის რუსულ ბაზარზე დამკვიდრებას განვითარებული ევროპის ქვეყნებიც კი ყველაფერი ცხადია, რომ რუსული ბაზრის ჩანაცვლება არ არის იოლი არავისთვის, ევროპელებისთვის და მით უმეტეს არა ჩვენთვის. დივერსიფიკაცია მოხდა წლების განმავლობაში, როდესაც დაკეტილი იყო რუსული ბაზარი და ეს გრძელდება ეს პროცესი, მაგრამ იმის სურვილები, რომ რუსული ბაზარი უნდა დაიკეტოს, არიან ქვეყნის მტრები და საერთოდ ვაჭრობა უნდა შეცვლოს. ესენი არიან ქვეყნის მტრები. რაც შეეხება ეკონომიკას, პირდაპირ მნიშვნელობით მინიშნება ამაზე. პოლიტიკურათაც ის რომ რუსი ტურისტი ჩამოდის საქართველოში და ჩამოდის დიდი რაოდენობით, იმ ძირითად პრობლემას, რასაც ქვია ოკუპაცია და რაშიც ისევ ლომისვლილი ნაციონალურ მოძრაობის წევრებს აქვთ, მათ მოახერხეს. ისინი შემოუძღვენ რუსულ ჯარს. დღესაც ასე უნდა ტურისტი კი არ უნდა შემოვიდეს, ჯარისკაც უნდა შემოვიდეს რუსი, ამას აკეთებენ. ამისთვის აკეთებენ ამას ყველაფერს. იმ ოკუპაციაში ლომისვლილი და რო არა ამათი დაუდევრობა, ამათი ღალატი, ამათი ქცევა, რუსი ჯარი ვერ შემოვიდოდა საქართველოში 2008 წელსაც. ის არ იფიქროთ რომ მე რო ამართლებ რუსული ჯარის შემოსვლა საქართველოში. იმას არანაირი გამართლება არ აქვს. ჩვენ ყველანი ქართული ოცნებიდან ვიყენებთ ტერმინს რომ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიის 20%, მაგრამ ჩვენები უნდა გავასამართლოთ. დღეს რომ გულზე იხატავენ არა ოკუპაციას ვის ეუბნებიან ესენი? აბა ნახე უძელები, ნახე აბა. ვის ეუბნებიან ოკუპაციას? მათ მოახერხეს ეს ოკუპირება ქართული ტერიტორიების მათ მოახერხეს. არა ოკუპაციას, როდესაც იხატავენ გულზე ქართული ოცნების წევრები. ქართული ოცნების წევრები გიბასუხებთ. როდესაც იხატავენ გულზე მათი წევრები არა ოკუპაციას, მათ უნდა მოსთხოვონ პასუხი ამაში ნაციონალურ მოძრაობას. მათ მოახერხეს ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ მომხდარიყო ოკუპაცია. ეხლა რა თქმა მინდა, ამასთან დაკავშირებით კიდევ დამატებით, რომ ის რომ ტურისტი შემოდის, იმენა რუსი საქართველოში, უკაცრავად რუსული სიტყვა გამოვიყენე, სწორედ რომ რუსი ტურისტი შემოდის და ის რომ ვაჭრობა გვაქვს და სავაჭრო ურთიერთობები უნდა გქონდეს, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა, რომ ჩვენ მოვახერხოთ და პოლიტიკოსების მიერ დაშვებული შეცდომა აღვადგინოთ. სახალხო დიპლომატია, რასაც ტურიზმი აკეთებს, ვაჭრობა, რაც აუცილებელია. ეს ყველაფერი არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ მოვახერხოთ ტერიტორიულ მთლიანობას აღვადგინოთ და ნორმალური ურთიერთობას დავამყაროთ ჩვენ სამეზობლოსთან. 2016 წელს, აბა თუ იცით ინფორმაცია, 2016 წელს საქართველოში იმყოფებოდნენ რუსი დეპუტატები, სლუცკი, რომელიც გავრილოვზე გაცილებით მნიშვნელოვანი ფიგურაა და გვარს ვერ გავიხსენებ ფსბ-ს ყოფილი თავმჯდომარე. კავალიოვი თუ აბა თუ გამახსენებს ვინმე გვარს. 2016 წელს იყვნენ საქართველოში. სად იყავით მაშინ? რა მნიშვნელობა აქვს, რასთან დაკავშირებით იყვნენ? აი რა მნიშვნელობა აქვს? აი ეს არის ის, რომ 2016 წელს კიდევ ჰქონდათ თითქოს იმედი ნაციონალურ მოძრაობას, რომ არჩევნებით რამეს გააწყობდა. ეხლა დაკნინების პროცესი რომ მოხდა და მათ გამორიცხულია, რომ არჩევნების პროცესით მოვიდნენ ხელისუფლებაში, ნებისმიერ საბაბს ეძებდნენ, რომ სიტუაცია აეღირებინათ. აი ეს იყო 2016 წელს გეკითხებით, იცით რომ სლუცკი იყო საქართველოში. იყო ფსბ-ს ყოფილი შეფი, როგორც დეპუტატი. სად იყავით მაშინ? ყობახიძე არავითარი დანაშაული არ ჩაუდენია ყობახიძეს. ყობახიძეს შექმნის სიტუაციაში, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობა მოახერხა აჟიტირება ამ სიტუაციის. რა თქმა უნდა, შეცდომა იყო ის, როდესაც ჩაჯდა სპიკერის საბარძელში. ეს იყო პროტოკოლური შეცდომა, რაც პროტოკოლში არ ეწერა, მაგრამ ეს არ იყო შეცდომა ყობახიძის. ეს მოხერხდა და მოხდა ეს დარღვევა. ამას მოხვა აბსოლუტურად ობიექტური აღშფოთება საზოგადოების. ყობახიძემ შეხედა არსებულ სიტუაციას, ის გადაეფარა გუნდს, გადაეფარა სიტუაციას და დატოვა მანდატი. ესეა დაკომპლექტებული ჩვენი გუნდი. ესეთია გახარიას და კიდევ უფრო მაგარი კაცია გახარია თანამდებობაზე საერთოდ არიომებს. გახარიას გადადგომა დღეს, რაც სურს ნაციონალურ მოძრაობას, ეს ნიშნავს იმას, რომ შულო ძილობა ისადაა. ეს ნიშნავს იმას, რომ ხვალ მოადგებიან პარლამენტს და პოლიცია აღარ უნდა დახტეს იქ. მოძალადეები უნდა შევიდნენ პარლამენტში. ჩვენი ხელისუფლება, რომელიც ძირითადად დაკომპლექტებულია ქართული ოცნების წევრებისგან, აბსოლუტურად პატივცემს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას, ნებისმიერ გადაწყვეტილება, რომელიც იქნება სტრასბურგის სასამართლოს მიერ, ჩვენ პატივს გავცემთ და ანგარიშს გავცემთ.
ბიძინა ივანიშვილის განცხადებებს წინ უძღოდა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებები. სერგეი ლავროვი იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება რაც შეიძლება მალე გააცნობიერებს, რამდენად საშიშია ანტირუსული ისტერიის გაღვივება. მისივე თქმით, ხელისუფლებამ უნდა დაგმოს რუსთავიურის წამყვანის სამარცხვინო გამოხტომა, რომელმაც შეურაცხყოფა მიაყენა რუსეთის პრეზიდენტს და რამაც გამოიწვია ქართველი ხალხის აღშფოთება. ის ასევე ამბობს, რომ რუსეთი შეშფოთებულია ზოგი რადიკალი პოლიტიკოსის მცდელობებით, გააღვივონ რუსოფობიური განწყობები. ვივენდოვნებთ, რომ საქართველოს ხელისუფლებას შეუძლია სოციალურ-პოლიტიკური სიტუაციის დასტაბილურება ქვეყანაში და რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საფრთხის განეიტრალება. იმ შემთხვევაში, თუ ეს მოხდება, შეიქმნება ის აუცილებელი გარემოებები, რაც შესაძლებელს გახდის რუსეთის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გადახედვის წინაპირობას, მათ შორის ავიამიმოსვლის შეწყვეტასთან დაკავშირებით, განუცხადა სერგეი ლავროვმა გამოცემა არგუმენტი ფაქტის. 15 ოპოზიციური პარტია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან მაიკლ პომპეოს წერილით მიმართავს და ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე შეშფოთებას გამოთქვავს. ხელმომწერი პარტიები აცხადებენ, რომ ივანიშვილის ხელისუფლება საქართველოს თანდათან მოსკოვის ორბიტაზე აბრუნებს და მიუხედავად იმისა, რომ ეს კურსი მთავრობის მიერ საჯაროდ გამოცხადებული არ არის, ბოლო დროს უფრო მეტად თვალსაჩინო გახდა. წერილში საუბარია პრორუსული ორიენტაციის სიძულვილი ჯგუფების გაძლიერებაზეც. ხელმომწერი პარტიების თქმით, არსებობს ეჭვი, რომ ანტიდასავლურ ექსტრემისტულ ჯგუფებს ივანიშვილი საკუთარი პოლიტიკური ინტერესების შესაბამისად აკონტროლებს. ხელმომწერთა შორის არიან EDP, რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, ახალი მემარჯვენეები, ლეიბორისტული პარტია და სხვები, სულ 15 პარტია და რამდენიმე წუთში პოლიტმეტრში ჩვენი სტუმრები შოთა დიღმელაშვილი, საპროტესტო აქციას ირცხულიას ერთ-ერთი ორგანიზატორი, თინა ხიდაშელი, თავდაცვის მინისტრი, პოლიტიკური სპექტრიდან, თავდაცყოფილი მინისტრი, პოლიტიკური სპექტრიდან ზაალ უდუმაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, აკაკი ბობოხიძე, ევროპული საქართველოდან და ვოლსკი საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. ჩვენ სტუმრები უკვე სტუდიაში არიან, რამდენიმე წუთში ჩვენ დავიწყებთ საუბარს. რა სიტყვის სტრასბურგის სასამართლო გაჩნდება თუ არა ხვალიდან ქვეყანაში ახალი ცხელი წერტილი? ამ კაცის ადგილი არ არის რუსთავიორში და ჩვენ მას იქ არ შემოუჭებთ არასდროს. რა შეცვლის რუსთავიურის საქმეზე მიღებული გადაწყვეტილება მოცემულ ფონზე? მოქმედების რა დიაპაზონი რჩება არსენალში ხელისუფლებას? ვერ დაასახელებთ ერთ-ერთ ადამიანს ჩვენს გუნდში, რომელიც თავის სკამს გამოიყენება. რასელოდება თვითონ გიორგი გახარია, მაშინ როდესაც მის წინააღმდეგ აქციას კრეატივი არ ეწურება. რა მოხდება მაშინ, თუ კი აქციის მონაწილეთა კლების ტენდენცია შენარჩუნდება? რა მოხდება, თუ კი სტრასბურგის შედეგით მუხტი განახლდება? პოლიტმეტრში დღეს თითქმის უკვე ერთთვიანი პროტესტის შედეგები. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს შოთა დიღმელაშვილი, თინა ხიდაშელი. მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან სამშვიდობისა. შოთა, მოდი პირდაპირ დავიწყოთ თემით, რომელიც თქვენი აქციისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი, გახარიას გადადგომა. დღეს გამოგეხმაურათ 20 ივნისის შემდეგ პირველად ასე კითხვა-პასუხის რეჟიმში ივანიშვილი და მან თქვა, რომ გახარიას გადადგომა სამშობლოს ღალატი იქნებოდა მაშინაც და დღესაც ეს თუ ასე მოხდება, ეს ნიშნავს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ არსებობს. ამას თავისი კონტექსტი აქვს, ეს კონტექსტი თქვენ იცით, რომ იქ ვსადდებოდა გადატრიალება, იქ პოლიციამ აღკვეთა და ამის ლეგიტიმური მიზეზები იყო. დღეს კიდევ ერთხელ თქვა ივანიშვილმა. რა ტიპის გზავნილია ეს თქვენთვის სირცხვილიას ერთ-ერთი ორგანიზატორისთვის? რა ვიცი, როცა ამბობს, რომ სამშობლოს ღალატიაო, ალბათ მართალია, თუ თავის სამშობლოდ მიიჩნევს რუსეთს, იმიტომ რომ მაშინ რუსეთის ღალატია, თუ საქართველოს ხელისუფლება მოიქცევა როგორც ეკუთვნის ეროვნულ ხალხზე ორიენტირებულ ხელისუფლებას და არაიტანს ძალოვან მინისტრს, ანუ პოლიტიკურ ფასს გადაიხდეს იმაში, რომ ვიღაცის ბრძანებით ან გულგრილობით ჩვენ თანამოქალაქეებზე ქუჩებში ნადირობენ, ხო? ამას ახლა სასამართლო განშის რამდენად მართლა გადატრიალების ცდილობა იყო, ტუიზმებზე ხო არ უნდა ვიდაოთ, ახლა პარასკევს საღამოს რამდენიმე ათეული კაცი პარლამენტში რო შევა, ეს რანაირად გამოიწვევს გადატრიალებას გაუგებარია.
მერე მთავარი სამხილი ამ საქმეში რომ რაღაცა დაშვებული საშვებია გავრილოვის ჩამოსვლის დღეს, ანუ ამაზე მე რამდენადაც იურისტებს ვესაუბრე, ქალბატონი თინაც აქ არის და ალბათ დამიდასტურებს, ჩვენ მურუსიძის სასამართლოსაც კი გაუჭირდება გადატრიალებაზე გაასამართლოს ის ადამიანები, ანუ სხვა ინსტანციები უბრალოდ არ დაუშვებენ ამას და ბოლო-ბოლო თუ ჩავა სტრასბურგამდე თუ ასეთი უტიფრები გამოდგებიან, ნუ არ არსებობს ესეთი რაღაცა, რომ პარასკევს საღამოს არასამუშაო საათებში ჯერ იქიდან ვერც შეხვალ, იქიდან რომ შეხვალ, ცალ-ცალკე დაიჭერდნენ და გამოიყვანდნენ ამ ადამიანებს, ანუ სახელმწიფო გადატრიალების საფრთხეს უფრო სიმბოლური დარტყმა იქნებოდა ეს მისთვის, რომ აი ვიღაცები პარლამენტში შევიდნენ და შეიძლება მართალიც არის, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ტრიგერდება სიმბოლოებზე, თვითონაც თქვა, რომ აი FSB ჩამოვიყვანეთ 2016 წელს, სად იყავითო, თითქოს მემევალება კონტრდაზვერვა და თვითონ ის რომ აქ ატაროს რაღაცა უცხო ქვეყნის აგენტები და რაღაც კოლაბორაციაში შევიდეს მათთან და ამ გავრილოვის ჩამოსვლაზე აღშფოთდა და ხალხი, იმიტომ რომ რაღაც ესეთი პოლიტიკური მეტაფორა იყო პირდაპირ, ხო? ანუ პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩაჯდა ვიღაცა კომუნისტ რაღაცა მართლმადიდებელი, როგორც თვით იდენტიფიცირებს. აი თუ აკვირდებით უკაცრავად, აი მინდა რომ დაგისვათ შემდეგი კითხვა. თუ აკვირდებით ხელისუფლების პირველი პირები, ხო? იგივე გახარია არ ჩანდა რამდენიმე დღის განმავლობაში ივანიშვილის საერთოდ არ ჩანდა ერთ-ერთი მედიასთან გააკეთა პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით განცხადება და კითხვების გარეშე დატოვა სივრცე. დღეს გახარია პროკურატურაშიც მივიდა უფრო რაღაცნაირად ჩანს რომ ხელისუფლება მობილიზდა ერთი შეხედვით ეთყობა არ ვიცი. თქვენ საუბარი გაქვთ პოლიტექნოლოგზე, რომელიც ეხმარება ხოლმე დროდადრო ქართულ ოცნებას. გასაგებია, თუმცა ნახეთ, არის თუ არა მიზეზი ამ რაღაცნაირად მეტი სიმყარის შეგრძნების ის რომ რაც თქვა ივანიშვილმა 200 კაცს აგროვებენ 20 დღე გავიდა უკვე თანაც თვითონაც რომ კნინდებიან, ასე თქვა 200 კაცს უყრიან თავს თბილისში და 200 დასავლეთში ხალხი ყველაფერს ხედავს ხალხი. ივანიშვილმა ვერ მოახერხა მთელი თავისი ფულით რომ ამდენი ხანი შეენარჩუნებინა აქციები ქუჩაში მთელი რესურსით, რაც თვითონ აქვს. მისი გუნდი ხო ხედვით გაერთიანებული არ არის ერთმანეთს შეზელილი რუხი მასაა სხვადასხვა წარმოდგენების ადამიანების, რომელსაც არაფერი არ აერთიანებთ. ანუ იძახიან სოციალ-დემოკრატები ვართო და 16 წლის ბიჭი თბილისში ჩამოდის და იღუპება სამუშაო ადგილზე, როცა მე-11 კლასელია განსაკუთრებით საშიშ სამუშაოზე საერთოდ როგორ ხვდება საერთოდ და ამას სოციალურად ორიენტირებულობას ეძახიან, ან ეძახიან რომ თავისუფალ ბაზარი და მე რაღაცა ბანკების წინააღმდეგ რაღაც პოგრომებს აწყობენ. ანუ ხედვა არ აქვთ ამ ადამიანებს. ეს არის ფულის გარშემო შეკრებილი ერთობა, რომელიც დაკავებულია ბიძინა ივანიშვილის უცნაური გადაწყვეტილებების გამართლებით არაფორმალური მმართველის და მთელი ამ თავისი ფულით ვერ მოახერხა რომ 28 დღეა დღეს მშვიდობიანი მანიფესტაციის და სხვა შორის მაჩალიკაშვილი აგროვებს იქ ხელმოწერებს და 20 რიცხვის მერე აქ 22000 უნიკალური ხელმოწერა შეგროვებული იქ ყოფილი ხალხის და საპარლამენტო კომისიის და ბევრს არც აქ ახლა იმაზე მოწერილი ამ სტენდიც კი არ უდგას რომ რაღაცა ადვილად შესანიშნი იყოს და ახლა სცენაზე ბევრჯერ 22000 ადამიანი ჩვენამდე მოვიდა პროტესტებში. ანუ ჩავთავაზოთ რომ 5-1 ადამიანი, ანუ რა ვიცი, გამოვკითხოთ ნებისმიერ 5 ადამიანი და ნახოთ ერთმა მოაწერა ალბათ იქ, იმიტომ რომ რაღაცა სპეციალური მანიშნებლებიც არ არის. რა ვიცი, ტელევიზიის რეიტინგებს შეხედოს მთელი საქართველოს ყურადღება რუსთაველზეა მომართული და საერთოდ არ არის გასაკვირი შაბათ-კვირასაც კი არ ვისვენებ და რა მოხდა ახლა თუ რიგით დღეებში ამას ყველას თავის ცხოვრება აქვს ახლა და ყველას თავის საქმე აქვს და ისა და სულელობებზე ჩანს რამდენი ადამიანიც გამოდის და ზაფხულია, ანუ პოლიტიკური მკვდარი სეზონია და თვითონაც იციან ეს და გაძლებობანას, იმიტომ გეთამაშებია რომ ახლა გახარია ხო უკვე ტოქსიკური ფიგურა, რანაირად იქნება იგი შინაგან საქმეთა მინისტრი, ხო? აქცია ექნება ყოველ აწეულ და ყოველ დაბრახუნებულ მუშზე და იმაზე ბავშვებს ემალება 10 ჩვენი მიდიან ხოლმე სადაც ჩდებიან აქციებს რომ უწყობენ, უკანა კარიდან იპარება თქვენ ეთერიდან უკანა კარიდან გაიპარა რკინის კაცი ვერ იქნება ახლა რა ეგ მინისტრი დაეულდება სექტემბერს, იმიტომ რომ ზაფხული მკვდარი სეზონია ახლა მის ზაფხულში, აი ეგ არ ვიცი არ უნდათ ეს სისუსტე აჩვენონ, თორე ანუ გარდა იმისა რომ თქო და რა იმ მოტივით რა მოტივითაც თქვენ იწყობთ მის გადადგომას რომ არ მოგეწორო
რა თქმა უნდა, უბრალოდ თან ხო პოლიტიკურ დარტყმებსაც იღებენ. ახლა აირაის კვლევის შედეგები გამოქვეყნდა და აი საგონებელში დღეს გამოაცხადეს, რომ რეგიონებში სირბილს იწყებენ ეთყობა ახალი ადმინისტრაციული რესურსის მოსაბილიზებლად, რომ რაღაცა მოსასყიდად ადამიანების და აგებენ ამ არჩევნებს. თან ხალხი ეცლებათ, იქ კაკოზოვიძე იტყვის ჩვენზე, რომ მეხუთე კოლონა ვართო და всё წასულია იმის საქმე პოლიტიკაში მომავალი აღარ აქვს იმას ახალგაზრდებზე ეგეთ რაღაცას რო იტყვის. იქ ჩუგოშვილი დაცინებს მანიფესტანტებს და ისიც გაფუჭდება. იქ ვასიკოვიშვილი გამოვა სამთავრობო არხზე და დემარშს მოაწყობს. ეს ყველაფერი მათ დიდ პოლიტიკურ დარტყმას აყენებს და ამ პოლიტიკურ დარტყმებს იღებენ ყოველ დღეს, სანამ გახარი არის თანამდებობაზე. ეს მათ ჩვენივრად იციან. უბრალოდ ეხა გაძლიერებას გვეთამაშებიან, რომ აბა 28 დღე ადამიანებს გადადებული აქვს თავი, ოჯახის წევრები არ უნახიათ და აი ესე ცინიკურად იმაშვება, როცა 7 ნოემბერს 5 დღე გრძელდებოდა სუის აქციები და 7 ნოემბერს თვითონ იყო კიდე ნაციონალი და ჩვენზე იძახიან აქ რაღაც ნაციონალები არიან და პირველად 2007-ში ამომიგდეს ხელი აქციაზე, როცა მაგის ბახტაძე იყო თავარი შემომწიროელი ვიღაცა იმ პარტიის და თვითონაც ნაციონალი და პირველი წერილიც კარგად გვახსოვს ვანო მერაბიშვილისადმი დითი რამბები და ახლა მეზურიშვილი რო არის შსს მოადგილე მინისტრის ვანო მერაბიშვილის ბრალდებელი იყო და ფრაზა აქვს ნათქვამი რომ ეს დარბევა კი არა დასჯა იყო და ამისთვის ის კაც ციხეში იზრის პროკურატურის რა ადეიშვილის ხო ანუ ის კაცი ამისთვის ციხეში იზრის რა და ეხლა ჩვენ რაღაცნაირად გზელენ ამ თავიანთ პოლიტიკურ თამაშებში და ასე ცდილობენ დისკრედიტაციას და ვიღაცა მოშეების ჩამოყვანით და რაღაცა ძალადობის ენით მოსაუბრე ჯგუფების გაძლიერებით და მე ვიტალი საფაროს ქუჩაში კლავენ იმიტომ რომ აი ამათ ეყრდნობა ამათი ძალაუფლება იმიტომ რომ უნდა ვიღაცა რადიკალური ჯგუფები გააძლიერონ და იდენტობის და იმის გამო ხელის მკვრელი ანუ ესეთი რაღაცა რასაც მთელი ევროპა ებრძვის მთელი ევროპა ამას ებრძვის შეხედეთ უნგრეთის არჩევნ კრიზისი იყო და ესეთი ულტრა ნაციონალისტური და რაღაცა პოპულისტური ძალები ზღვავდებიან აქ საფრანგეთში მარინ ლე პენის პარტია შეხედეთ და ევროპა ამას ებრძვის და იმის მაგნურად რომ ეს ადამიანს ევროპასავით ანუ როგორც ცივილიზებული ქვეყნები ისე იქცეოდნენ რაღაცა ინსტრუმენტალიზაციას ახდენ სიძულვილით ენით მოსაუბრე ჯგუფები წაახალისებს გაუბედურებული მოსახლეობის 20% აბსოლუტურ სიღარიბეშია და 2015 წლიდან ეს არ იცვლება არა ვერ ამოდის ხალხის სიღარიბედან და იმათ ჩაუდნენ ინსტინქტებზე თამაშობს და კოალიციაში შედის ძალადობასთან მშვიდობიანი მანიფესტანტების წინააღმდეგ და მერე გამოდიან და იძახიან რომ ჩვენ არ გვაქვს სახელმწიფოებრიობის შეგრძნება ამ ჯინს ბოთლში ხო ვეღარ დააბრუნებენ იმ გაძლიერებულ ჯგუფებს კი უნდათ ეხლა რომ პატრიოტთა ალიანსთან შეკრან რაღაცა კოალიციური მთავრობა ხედავ რომ არჩევნებში შანსი არ აქვს ეხლა ინდიაში შედევრი გამოჩნდება 20-ის მერე აქვს საველე სამუშაოები ჩატარებული და კიდევ უფრო ნახავენ როგორ შანსი არ აქვს და აი ამ ჯგუფებს ეყრდნობიან რაღაცა კონტრაქციებს გვიწყობენ რაღაცა თვალში რაღაცა ნაცარს გვაყრიან დღეს ვიყავით მაკო გომურთან სტუმრად ეხლა 2 საათის წინ იქიდან მოვდივარ და ამ ადამიანზე იძახიან 18 წლის გოგოზე რომ მიბჯენ თვალში ესროლეს რომ სახელმწიფო გადატრიალება უნდა დაო და ნაციონალია ანუ და თუ ნაციონალისტი შეიძლება თვალით მიბჯენით სროლა თვალში და ზუსტად მოცნებისთვის დგავართ იმიტომ რომ ეგენი ჩვენი დასაცავები იქნებიან ამაში პოლიტიკური ფასი თუ არ გადაიხადა შინაგან საქმეთა მინისტრმა არანაირი გარანტია არ გვაქვს რომ მომავალი შინაგან საქმეთა მინისტრი ისევა მოცნებას და ეს ნაძირლები კიდე მე უნდა დავიცვა კიდე როცა ოპოზიციაში გადავლენ კარგით, თინა, მოცემული რეალობა სახეზეა დღეს ნახეთ განცხადებები პარტიის ლიდერისგან, რომელიც არ მხოლოდ პარტიის ლიდერი, არამედ რეალურად გადაწყვეტილებების მიღებიც არის ეს ცხადია. თუმცა დღეს დღესვე საღამოს ჩვენ კიდევ ერთხელ ნახეთ გახარიას განცხადება, რომ ერთმნიშვნელოვნად ივანიშვილმა არ იცოდა აქციის დაშლის მეთოდების შესახებ, რომ მან უპატაკა მეორე დღეს უპასუხა და აუხსნა რა მოხდა აქციაზე. რამდენად დამაჯერებელია ეს და ამითი ივანიშვილის პასუხისმგებლობა გახარიაზე აღარ საუბრობთ, რამდენად გადადის მეორე პლანზე, მეათე პლანზე ან საერთოდ ქრება, თუ კი ამას სიტყვის ასე გახარია. მოგესალმებით, მე ვესალმებით თქვენს მაყურებელს. ხო, იმ კონკრეტულ მომენტში არ ვიცით ჩვენ ახლა წმინდა წყლის სპეკულაცია, რაც არ უნდა ვთქვათ, იცოდა არ იცოდა დაურეკეს არ დაურეკეს წინასწარ შეუთანხმეს არ შეუთანხმეს. არ ვიცით. თვითონ დაარეკა ვინმე სამყარო არ ვიცით. ჩვენ ეს ამბებია, ამიტომ ნებისმიერ რაც არ უნდა ვთქვათ, ახლა ეს იქნება ჩვენი ფანტაზიის ან რაღაცა ლოგიკას გავყვებით და იმ ლოგიკის შედეგად მიღებული დასკვნები. სინამდვილეში რაც ვიცით ფაქტად და ფაქტი ვიცით, არის ის რომ გახარიამ ძალიან კარგად იცოდა იმის მიუხედავად იმ კონკრეტულ მომენტში მას რამე კომუნიკაცია
ჰქონდა თუ არა. მან ძალიან კარგად იცოდა, ისევე როგორც თელმა დამერჩენმა საქართველოს ვიცით, რომ 2007 წლის 7 ნოემბრის უსასტიკესი დარბების შემდეგ ბიძინა ივანიშვილს დისკომფორტი არ ქონია მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერად დარჩენილიყო. თავისთავად ის რომ ასეთი მეთოდები მისთვის პრობლემას არ წარმოადგენს, ეს ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. მას თავად აქვს ნათქვამი, რომ მხოლოდ აგვისტოს ომი გახდა ის ფაქტორი, რომლის გამოც მათი გზები გაიყარა. ამიტომ საერთოდ ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ მე იმაში, რომ როდესაც ეს აქცია დაიწყო დილიდან, შუა დღიდან უბრალოდ და როდესაც მობილიზაცია მოხდა და როდესაც ეს საკითხი გაირჩა სავარაუდოდ იმ წრეში, რომელიც გადაწყვეტილების მიღებია დღეს ქართულ ოცნებაში, საქართველოს ხელისუფლებაში, იყო ძალიან მარტივი ფოკუსი, რომ იმოქმედეთ ზუსტად ისე, როგორიც იქნება იმ მომენტის მოცემულობა, იმის გათვალისწინებით, რომ არც ძალის გამოყენების პრობლემა კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ფაქტად ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილს არ აქვს. ის უყურებდა 2007 ნოემბერს, მას ნანახი ჰქონდა მოსახლეობის დევნა, ზუსტად ისე, როგორც 20 ივნის დასდევდნენ უკვე იქიდან წასულ მომიტინგებს, რომლებიც არანაირ საფრთხეს აღარ წარმოადგენენ, გაზის სროლა, რეზინის ტყუის სროლა, მას ნანახი ჰქონდა ტელეკომპანიაში შევარდნა და ჟურნალისტებთან ფიზიკური ანგარიშსწორება და ამაზე მას არც ერთი წამით პრობლემა არ ქონია. ამიტომ მე პირადად სიმართლე რომ გითხრათ, აი უშუალოდ ის მომენტი შედგა თუ არა, ნაკლებად მაინტერესებს, იმიტომ რომ დღეს მაგალითად ორი რამე არის აქ მნიშვნელოვანი. პირველი ის რომ მთელი ქვეყანა ფეხზე დგას ნებისმიერ შემთხვევაში, იმის მიუხედავად ხარს უჭერს თუ არ უჭერს ამ აქციას, მთელი ქვეყანა კონცენტრირებულია ამ ამბავზე, მომხრეც და მოწინააღმდეგეც. ეს არის ერთი ყველაზე მთავარი თემა, რომელზეც დღეს სამზარეულოებში საუბრობენ საქართველოს მოქალაქეები. ადამიანი, რომელსაც ამ ქვეყნის ლიდერობის პრეტენზია აქვს, მხოლოდ 28 დღეს თვლით საჭიროდ, რომ დაელაპარაკოს მოსახლეობას. ეს თავისთავად ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მინიშნება იმისი, რომ აბსოლუტურად არავითარი წუხილი, შეშფოთება, თუნდაც მაკო გომურთან დაკავშირებით, აი თუნდაც იმ კონკრეტულ, ძალიან კონკრეტულ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ახეზეა, მას არ ქონია. როდესაც კიდევ ერთხელ ვამბობ, 28 დღე დაჭირდა კაცს, რომელიც იბრალებს ქვეყნის ლიდერობას იმისათვის, რომ საზოგადოების წინაშე გამოჩენილიყო და ეს თემა საერთოდ შეემჩნია. ეს თავისთავად ჩემთვის არის უკვე პასუხი, რამდენად არაფრად არ მიაჩნია მას არც ის დარბეული აქცია, არც ის ძალადობა, არც რბევა, არც სისხლი, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად უყურებდით ეთერში ამ რაოდენობით და საერთოდ არაფერი რაც ემყარებს და მეორე ბოდიშურტი აქ დავამთავრებ თქვენი კითხვის ბოლო ნაწილის პასუხად გახარია იქნება მარტო პასუხისმგებელი თუ ბიძინა ივანიშვილი, ეს საკითხი ხდება ძალიან მარტივად. იმის მიუხედავად იქ რამე შეთანხმებები ღამე შედგა თუ არ შედგა, დღეს ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ის მთლიანად თავიდან ბოლომდე გახარიას გვერდში დგას. იმავე პასუხისმგებლობის მატარებელია, რომელსაც გიორგი გახარია. რაც სწორია, რა თქმა უნდა, ეს ესეც უნდა იყოს, მაგრამ აი მაგალითად მამუკა ბახტაძემ ისე როგორც შეუძლია, აი როგორც მამუკა ბახტაძეს შეუძლია, გაემიჯნა ამ ამბავს, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ რამოდენიმე დღის წინ ის გაკეთებული განცხადება, რომ მან არ იცოდა ამ დარბების შესახებ. კონკრეტულად იმ მომენტში ის არ იყო ინფორმირებული დარბების შესახებ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელია, რომელიც თავისთავად პასუხსცემს უკვე იმას, შეძლებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი თავიდან აირიდოს ის პასუხისმგებლობა, რომელიც 20 ივნისის ღამეს გამოსვლა, რაც ნახეთ ჩვენ ძლიერი ლიდერის გამოსვლა. თვითონ კონტექსტუალურად, მანერულად, არ ვიცი, ჟურნალისტებს ეს როლა და მე ჟურნალისტებს ლანძღავს, რა ძლიერი ლიდერი, ეგ არის საკუთარი ქონების მცველი კერძო პირი, რომელსაც თავისი უკანა ეზოგონია მთელი ქვეყანა და სახელმწიფო ინსტიტუტებს ზოგადად ქვებს იცავს და ადამიანები არაფრად მიაჩნია. არ იცის რა არის სახელმწიფო. ვერ ხვდება რა არის სახელმწიფო. თავის კომპანია გონია და თავის კომპანიებსაც როგორ მართავთ შეიარეთ ქართულ ბანკში და ფრონტდესკთან დაგდებათ საზამთროს ჭამელი არა 21 საუკუნეში არ არის. არ არის არც ეს არის 90-იანებში ნაშოვნი ფული შენახვის რაღაც მექანიზმებს ფიქრობს და ამისთვის დაცვა ჭირდება რომ კონდეს ქვეყანა საკუთარ აქტივში. ანუ ამასაც ვერ ხედავ პრობლემას თუ ქართველი ხალხი ესე აირჩევს. მე მჯერა დემოკრატიის და მჯერა ინფორმირებული ადამიანების არჩევანის, მაგრამ ნურც ესე გავათავს, რომ შეურაცხყოფას მოგვაყენებს ამდენად, ჯერ თვალში გვესვრის და მეორე თვალში ნაცარ შეგვაყრის. ან ცივილიზებული ოპონირებაც ხო არსებობს, შეურაცხყოფა არ შეიძლება ესეც საკუთარი მოსახლეობის რა და რაღაცა საკუთარ პარტიულ მგონი
ვერ ხვდებიან რომ სამყაროში მარტო ეგენი და ნაცები არ არიან და სხვა ადამიანიც არსებობენ და ქართულ საზოგადოებასაც ეთქმის სიტყვა მთელ ამ პოლიტიკურ პროცესში და აუცილებლად გავაგებინებთ ჩვენ იქ ვიყავით ასული და ყვითელი ბარათი ვაჩვენეთ და გააგრძელოს ესე და მიიღებს წითელ ბარათს. შეიძლება რომ გიფიქრიათ უახლოეს მომავალში ჩანაცვლებაზე მოთხოვნის გახარიასი ივანიშვილის გვარით, არა უფრო მაღალი თამასის დადება თქვენი პოლიტიკისტია. მათგან განსხვავებით ჩვენ სიტყვას პატივს ვცემთ საკუთარ სიტყვას. იმის ილუზია კი არ გვაქვს რომ გახარია რომ წავა რამე ამით შეიცვლება. უბრალოდ ეს სიმბოლო გჭირდება იმაში რომ ვიყოთ დარწმუნებული რომ მომდევნო ხელისუფლება, მომდევნო შინაგან საქმეთა მინისტრი, მომდევნო პარტია რომელიც იმ ადგილს დაიკავებს რაც ამათ უკავიათ, მათ შორის ამათაც ვერ ესწროს თვალში, იმიტომ რომ არ გონია რომ ქვეყანა ესეთი უნდა იყოს რა და კიდე თავების თვალს თუ აპირებს მოვიდეს და ოჩი ერთი თვე რომ სრულდება ჩვენი აქციების დასაწყისიდან აი ვინც თბილისში იქნება ყველა გამოვა, ვინც რეგიონში იქნება და ჩამოსვლა შეიძლება ყველა ჩამოვა და ვინც კიდე ბევრი ხალხია ვისაც ფული არ ექნება რომ ჩამოვიდეს, იმიტომ რომ 20% აბსოლუტურ სიღარიბეშია და შეფარდებით სიღარიბის რა ვიცი შევიდეს საქსტატზე ნახოს როგორ ცხოვრობს მისი ხალხი. და სადაც იქნებიან იქ მიულენ მთავრობის ადმინისტრაციებთან და იქაჩვენებენ რამდენი არიან რა და ეს დიდი ფართომასშტაბიანი ხო ერთი თვეა და ველოდებით რომ ანუ ეს ყოველდღე ხო არ არის ნუ ითვალოს ეს 300 ჩვენ ესეთი გეგმა გვაქვს იქ გადაცემა კითხდება იქ კულტურული სცენა იქნება საერთაშორისო მასშტაბის ვარსკვლავები ჩამოვლენ იქ და ანუ ჩვენკენ არის მთელი ცივილიზებული სამყარო რაღაცა იმებს ითვლის რაღაცა უცხოელებს ახსენებს და რა ვიცი კარპენტერის განცხადება ნახოს მაშინ და რა ვიცი ალ-ჯაზირაზე როგორ აშუქებენ ბლუმბერგი როიტერი როგორ აშუქებს წაიკითხოს ვოლსკი ჟურნალი ანუ უამრავი გამოხმაურება სოფლიო პრესაში და ნათელია რომ კონტექსტი რომ რუსეთისკენ ორბიტაზე ბრუნდება ქვეყანა და სამოქალაქო საზოგადოება დადგა ამის წინააღმდეგ და ეხლა ამ სამოქალაქო საზოგადოების დისკრედიტაცია უნდა ყველანაირი ხერხით რომ ისევ რაღაცა პარტიულ კონფლიქტად წარმოაჩინონ რაღაცეები და მე ამით რაღაცა გაправება იმის რომ ადამიანებს ქუჩაში ესვრიან და ამ ქუჩაში სროლებს არ პატიობს საქართველოს ხალხი. აი რუსეთი ახსენა ახლა შოთამ და ჩვენ ნახეთ პასაჟი ივანიშვილის მხრიდან და მანამდე ლავროვის მიმართვა, რასაც ვერ ვიტყვით ახლა დაემთხვა თუ შემთხვევითი იყო თუ შეგნებული ეს განცხადება, პასუხი იყო თუ უბრალოდ პოზიციის გამოხატვა ივანიშვილის მხრიდან, მაგრამ ფაქტია რომ დიახო თქვა ივანიშვილმა ლავროვის ულტიმატუმზე, რა თქმა უნდა, ვგმობ გვარამიას და გაბუნიას გამოსვლებს. ეს მოითხოვა პრაქტიკულად რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. აი პოზიციების თანხმედრა ამ შემთხვევაში აშკარაა. ამ შემთხვევაში ივანიშვილი კი არა ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოების იმ საღამოს იყო აღშფოთებული და მე არ მინახავს არც ერთი პრაქტიკულად ჩემ სოციალურ ქსელში, ვინც რამდენიმე მხოლოდ კორდონებით რო დადის და მანქანები და იმ და ჩავიდეს მეტროში, გაიაროს და კითხოს ხალხს, აბა ვის მხარეს არიან ამ კონფლიქტში? აბა რა უნდათ რომ ეს ადამიანებს ქუჩაში ესწროდნენ? ანუ კითხოს გახარია უნდა გადადგეს თუ არა? მარტო თავის წრეს რო ეკითხება, რომელიც მართლა შეიძლება ეუნება რომ ხო ვიღაცა ნაციონალები რაღაცა იმაშვებიან, რაღაცას ეს ვიღაცა პოლიტიკური პარტიების პროტესტი არ არის პოლიტიკური პარტიების. ადამიანებს დაელაპარაკოს ჩაკეტილია რაღაც ჩუშის სასახლეში და იქიდან უყურებს ტელესკოპით ამბებს და ვიღაცები აწვდიან ის ადამიანები რომელიც წვლილი და წილი ვერ შეუსწორეს ამდენი ხანია, იმიტომ რომ ეშინიათ ისა რომ ვაიმე ბატონბიძინას სიტყვა როგორ შეუსწორო და წლებია წილის მაგრამ წვლილს ეძახის ლომის წვლილი ერთი კაცი არ აღმოაჩნდა ამდენი ფილოლოგი ყავს გარშემო და ვითომ კულტურის მუშაკების კონფორმისტი ხალხი ერთი კაცი არ აღმოჩნდა რომ შეესწორებინა, იმიტომ ვერ უბედავენ ისე როგორც სხვა წარმოდგენების მაგის რაც არის და მესმის ყველა მილიარდერის პატარა პარანოიის, იმიტომ რომ კი უნდა დაიცვა ყველა წარმომიდგენია, ეხლა რა ხდება მის გარშემო და რა ფსიქოლოგიური წნეხია, მართლა დასაცავი აქვს თავის ფული ამდენი წურბელისგან რა, რომელიც გარს ეხვევიან. მივიდეს და უბრალო ხალხში გაიაროს და აბა ნახო საზოგადოებრივი განწყობა თუ NDI-ის და ARI-ის არენდო. დიახ, თინა, ფოკუსირდეთ ლავროვის და ივანიშვილის პასუხზე, ეს იყო თუ არა რაღაცა გადაძახილის ტიპის პასუხი თუ ეს იყო პოზიცია თუ ამას არ აქვს მნიშვნელობა, როგორც პასუხი განვიხილოთ ცალკე, როგორც პოზიცია. კონტექსტში, როდესაც ხვალ რუსთავიორის თემა იხილება სტრასბურგის სასამართლოში.
ხო, პირველ რიგში ერთშოულს უნდა ითქვას, რომ ჩვენ ყველანი ერთ საზრზე ვართ ამ ქვეყანაში გაბუნიას ეთერთან დაკავშირებით. იყო თავის დროზე იმ საღამოს ხომ გაბუნიას ეთერის დროს და მე არ ვიცი, მე ასაც არ ვიცნობ არც ერთ ადამიანს, რომელსაც რამე სხვა პოზიცია აქვს და არა იმიტომ, რომ ვინმეს გულშემატკივარია, უბრალოდ არსებობს რაღაც ეთიკის წესები, სრულიად ელემენტარული. ის მოლოდინიც გაქვს, რომ ამდენი წელი ჟურნალისტი რო ქვია, უნდა დაიცვა. მაგრამ გაცილებით უფრო ტრაგიკულია ყველაფერი სხვა დანარჩენი, რაც ამ ამბავს მოყვება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ ერთ შემთხვევაში ჩვენ სახეზე გვაქვს ერთი უზრდელი ჟურნალისტი, მეორე შემთხვევაში სახეზე გვაქვს მთავრობა, რომელმაც მე იმღამესვე დავწერე, რომ ისეთი შტურმი განხორციელდა გაბუნიას გამოსვლის შემდეგ, რომ აი მოლოდინი ესეთი ემოცია გამიჩნდა, რომ ხელისუფლება ელოდებოდა, რომ რაღაცა შანსი მისცემოდა, რომ ამ ბოდიშის პოზაში უცებ ჩამდგარიყო და გამოეყენებინა ეს ამბავი. ღამის პირველ საათზე საელჩოებს მიწეროს, რომ დაგმეთ კერძო არხის ერთი ადამიანის ვიღა ჟურნალისტის თავისუფალი სიტყვა მიწერა საერთოდ საელჩოებს ღამის პირველ საათზე და მე ამბობს, რომ ეს საელჩოები ჩვენკენ არიანო, ანუ ესე წერილის მიღების შემდეგ ალბათ სიცილით იხოცებიან ხალხი. თინის დავასრულებთ შეიძლება. ამიტომ და შემდეგ დაიწყო ეს კასკადი რაღაცა სისულელეების, რომელიც რაღაც გაუთავებელ ხაზში გადავიდა, მაგრამ ერთი წუთის სხვას ყველას თავი დავანებოთ, ვინ რა თქვა მანამდე, ის რაც დღეს ბიძნეევანიშვილმა ილაპარაკა ამ ნაწილში. ამ თვალსაზრისით არის ყველაზე დიდი შეცდომა, დანაშაულის ტოლფასის შეცდომა, რომელსაც ის საზოგადოებრივი აზრის მანიპულირების თვალსაზრისით ეწევა. კითხვის ეს ჯერსერთი ეს ხალხის მტრების ძახილი რა უბედურება, რომელ საუკუნეში ვცხოვრობთ. ახლა ნიკითხეთ ძლიერი ლიდერის გამოსვლა იყო თუ არა. როგორც კი პოლიტიკური ლიდერი ამ ტერმინებით იწყებს ლაპარაკს, რომ ვიღაცები ხალხის მტრები არიან, ეს ხალხის მტერი თუ არის ვიღაცა, ამას ბუნებრივი გაგრძელება აქვს, მაგრამ როგორ ექცევიან ხალხის მტრებს ძალიან კარგად ვიცით, როდესაც იწყებ იმის ძახილს, რომ ვიღაც უზრდელია, თუ უზრდელია, მე მაგალითად იმ დღეს ვთქვი, რომ გაბუნიასთან ეთერში არასოდეს არ მივალ, იმიტომ რომ არსებობს უკვე ეთიკა, რომელიც არ მომცემს მე საშუალებას, რომ ამ ადამიანთან ეთერში დავჯდე როდისმე. და როდესაც ასე ელაპარაკები ჟურნალისტს და უზრდელს ეძახი, მაშინ უნდა შეუბრუნდა ზურგით და არასოდეს მას აღარ უნდა დაელაპარაკო. ეს არის ნერვები, რომელიც ღალატობს მას, მაგრამ რუსეთთან დაკავშირებით რაც მან თქვა, ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი, იმიტომ რომ თავისთავად იმის თქმა, რომ ეს რაღაცა თითქოს აბსოლუტური ჭეშმარიტება, რომ აი მთელი ევროპა გარბის რუსულ ბაზარზე და ეხლა ჩვენ როგორ შეიძლება უარი ვთქვათ რუსულ ბაზარზე და დიახ, ეს სიმართლეა, მთელი ევროპა და მთელი მსოფლიო იბრძვის დიდ ბაზრებზე ადგილის დამკვიდრებისთვის. დიდი ბაზარია რუსული ბაზარიც და კიდევ ბევრი სხვა ბაზარი, მაგრამ როდესაც ამას ასე წარმოაჩენ და მეტი ამას გაგრძელება აღარ მოყვება, ეს ორ რამეს ნიშნავს. ერთი იმას, რომ შენი აზროვნება ძალიან შეზღუდულია და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ხარ და მეორე რომ ყველაფერი ძალიანაც კარგად გესმის, მაგრამ სრულიად შეგნებით ეწევი აი ამ რუსულ ნარატივში ზიხარ და რუსული პროპაგანდის ნაწილი ხარ. ეხლა რატო? პირველი, იმ ევროპულ სახელმწიფოებს, რომელზეც ისაუბრობს, სახელმწიფოებში რუსეთის ტერიტორიები ოკუპირებული არ აქვს. შესაბამისად, იმ ტიპის ბერკეტების ჯარისკაცები და ტანკებით, რომელიც მას საქართველოში აქვს, იქ არ აქვს. ეს საფრთხე იქ არ არსებობს. და მეორე, კიდე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი უკვე ეკონომიკური თვალსაზრისით. ეს არის ერთმანეთზე დამოკიდებული ბაზრები. ჩვენ წარმოვიდგინოთ ერთი წუთით, რომ დასავლეთ ევროპულმა სახელმწიფოებმა 2 დღით გამოუცხადონ ბოიკოტი, 2 დღით, სულ აი 48 საათით რუსულ ენერგო პროდუქტებს. და არ იყიდონ, არ გადაიხადონ გაზის ფასი, არ იყიდონ რუსული ენერგო მატარებლები 2 დღის განმავლობაში. წარმოგიდგენიათ ერთ წუთით რა მოხდება რუსეთში. რა დაემართება ამ სახელმწიფოს ამ ბიუჯეტს, ან ეკონომიკურ მდგომარეობას, ან პოლიტიკურ სისტემას. ამით თქვენ კიდე თქვათ, რომ შედარება არ იბარგებს. ამიტომ როდესაც ჩვენ ასეთ რაღაცა ჰაერდან მეტალიკად სწორ ფაქტს ვამბობთ, მაგრამ უკონტექსტოდ ეს არის ზუსტად ეს არის რუსულ დეзинფორმაციის ნაწილად ყოფნა. ზუსტად ამაში გამოიხატება და სხვა არაფერში. ხა მთავარი ფაქტორი, რაც ჩვენ არ აგვაქვს და რატომაც მან ხო თქვა ხალხის მტრები არიანო. ხალხის მტერი არ არის ის და არ დავარქმევ მას და არასოდეს არავის არ დავარქმევ, მაგრამ გაუნათლებლობის და უწიგნურობის კლასიკა არის. როდესაც ასე მიაწვდი საზოგადოებას ინფორმაციას, იმიტომ რომ ჩვენ არანაირი ბერკეტი არ აგვაქვს რუსეთზე. რუსული ბაზარი ისე შთანხმთქავს და ისე გადაგვაგდებს, რომ აბსოლუტურ სიღარიბეში დარჩება მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა. ჩვენი რუსეთზე დამოკიდებულება თუ გახდა ფაქტი, ის იქნება ცალმხრივი და
აბსოლუტურად დამანგრეველი, იმიტომ რომ რუსეთისთვის ეკონომიკა არის პოლიტიკის ინსტრუმენტი. მაშინ, როდესაც იმ ქვეყნებში, რომელზეც ის საუბრობს, ეს ყველაფერი ზუსტად პირიქით არის, რუსეთისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ის რომ ევროპა მისგან ყიდულობს რამეს. იმიტომ რომ ამაზე დგას ის მორყეული, მომპალი, მაგრამ მაინც არსებული რუსული ეკონომიკა, რომელიც დღეს სახეზეა. აი ეს არის ძალიან მარტივი ამბავი. მინდა შოთას ქონდა რეპლიკა კი არა. ანუ ჯერ თავის უნიათობას მართვის უცოდინრობას, ანუ ხო გადადგა ის ხობულია და თქვა, რომ 300-მდე სახელმწიფო კომპანია და პარტაქტივით არის გაბერილიო. ამ 300-მდე სახელმწიფო კომპანიამ ბოლო 5 წლის განმავლობაში იზარალა 2 მილიარდი ლარი. 2 მილიარდი ლარი არის საქართველოს ბიუჯეტის მეექვსედი. რა ეკონომიკაზე გველაპარაკებიან საერთოდ საკუთარი უნიათობის გამო, რომ არჩევნებში ხმები ჰქონდეს და რაღაცა მოსყიდვა შეეძლოს, იმიტომ მარტო ბიუროკრატიულად აპარატზე არიან დამოკიდებულები, ამ რაღაც სიპებს და აიპებს ესე უთავბოლოდ ხსნიან და 2 მილიარდს და საერთაშორისო ვალებს იღებენ, რომელიც მერე ჩვენმა შვილებმა უნდა იხადონ და კარგი რუსულ ბაზარს არ ქმევ, რომ 2007 წელს ხომ მოხდა ემბარგო. ამაზე კარგი რა დაემართა ქართულ ღვინოს. 1 ლიტრი გასაკვირტყიდი ღვინის ფასი ორჯერ აიწია საშუალოდ, 3 და რაღაც გახდა ლარნახევარი იყო და რამდენიმე წელში ექსპორტირებული ბოთლების რაოდენობა გაუტოლდა თავდაპირველ ნიშნულს და მივიღეთ უფრო ხარისხიანი უკეთესი ღვინო. ნებისმიერ მეღვინეს კითხეთ და რუსულ ემბარგოზე კაი ქართულ ღვინოს არაფერი არ დამართნია, ხო? იგივე როცა რუსეთი იყენებს თავის ეკონომიკურ ჯაჭვებს რაღაც პოლიტიკურ ვაჭრობის საგნად და ბერკეტა და შანტაჟის საგნად, ამ რუსულ ბაზარზე შესვლას ჩვენ დივერსიფიკაციას ვერ დავარქვით. ამას უწოდებს საქართველოს ინტერესის გაყიდვას რა და ასე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდა რო გვაქვს ახლა 4 და 5%-ზე რო ვოცნებობთ და ამას რეგიონულ ფაქტორებს რო აბრალებდნენ, აი სომხეთი პირველი კვარტალი 7%-ით დახურა, ჩვენ რო 4%-ზე მოქმედა. უცებ ახლა რეგიონულ საგარეო შოკუნეების ბრალი აღარ ყოფილა და აი შიდა ჩვენი ისინი ჩვენ ყოფილვართ თავარი მწარვალები, ვინც ლარის კურსი ესე გაზარდა, როცა გავრილოვის ჩამოსვლამდე მოხსნა ლარის კურსმა ყველა რეკორდი და 2.90-და, ხო? ანუ საკუთარ უნიათობას და უნიჭობას მართვის საკითხებში გვაბრალებენ ჩვენ ამ პარალელურად პირდაპირ შესყიდვებით ხდება ტენდერები არ ტარდება და პირდაპირ შესყიდვებით ხდება სახელმწიფო შესყიდვებით მე-13 და რაც არის ანუ ევროკავშირში 6%-ია ეს მარტო ფორს მაჟორებზე ხდება და აქ კიდევ ყოველ წელს ხო იციან რომ ახალი წელი დადგება, მაგრამ გირლანდები მაინც პირდაპირ ვიღაცას უნდა მიცე რომ იმან ატკატით მე რაღაცა მიცეს და მე ეს დაუდეკლარირებელი პოლიტიკური ფული ჩაასხან ტროლებში და ბოტებში, რომლებიც შეუნარჩუნებს ძალაუფლებას. ეს არის მთელი მაგათი ეკონომიკა რა და ეს არის მთელი მაგათი ეკონომიკური პატრიოტიზმი რა და ეკონომიკაზე ნუ გველაპარაკებიან, გვაჩვენონ ზრდა ისეთივე, როგორიც რუსეთთან ეკონომიკურ დამოკიდებულებამდე ქონდა და 13%-მდე ავსულვართ და ეხლა ნუ დაგვსვეს ამ 4%-ზე, რომლითაც ევროკავშირის უღარიბეს ქვეყანას ბულგარეთს რო დავეწიოთ, ბულგარეთი რო ისევე ვითარდებოდეს, როგორც ვითარდება და ჩვენ გქონდეს 4%, დაგვჭირდება 61 წელი და მე საერთოდ იმიტომ გამოვედი ამ აქციებზე, რომ მომწყინდა ეს ლოდინი, რომ მამა ჩემი პატარა ვიყავი იტყო და ჩემზე რომ ეს რო გაიზრდება, კაი ქვეყანაში ვიცხოვრე და ეხლა შვილი მყავს წლინახევრზე და 61 მე რო ცოცხალი აღარ ვიქნები, მაგას შანსი ექნება იცხოვროს ისე როგორც საშუალო ბულგარელი ცხოვრობს და არ ვართ ამაზე თანახმა და მაგათ უნიათობას, ეკონომიკურ უნიათობას ჩვენ არ შევიტანეთ ჩვენი რაღაცა აქციით რა, რომელსაც ერთი თვეა იქ მართავ და არის მშვიდობიანი მანიფესტაცია და QR კოდები დგება ხალხი რიგში და სოციალური სერვისები ავაწყეთ საერთოდ და მოვიდეს და ისწავლოს წესრიგი და მენეჯმენტი ჩვენგან რა და მე ითვალოს თავები. თინა, ეტყობა ხელისუფლებას რომ აქვს კონკრეტული გეგმა აქ შოთამაც ახსენა რომ პოლიტექნოლოგსაც უხმეს, რომელიც მეორე ტურის წინ მიეხმარა ქართულ ოცნებას, აი რაღაცა მწყობრი გეგმა გამოჩნდა მათი მხრიდან. დღეს პირველი დღე იყო, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, იმის მიუხედავად ეს მოგწონს არ მოგწონს მისაღები არ არის მისაღები რა აზრი გვაქვს ამაზე, პირველი დღეა, როდესაც დავინახეთ, რომ რაღაცით მოქმედება დაიწყეს, რაღაცა სისტემა შეიმუშავეს სამწუხაროდ, ზუსტად ისე, როგორც ყველა ხელისუფლებას ამ ქვეყანაში დამართნია ყოველთვის, მათაც იგივე ემართებათ, რომ ეს სისტემა მთლიანად აწყობილია ერთი გადაბრალებაზე, ტყუილის ტირაჟირებაზე, ადამიანების შეურაცხყოფაზე და დაცინვის კონტექსტის შექმნაზე იმისათვის, რომ ფასი დაუკარგონ იმ ძალიან მნიშვნელოვან ამბავს, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს.
დღეს ჩვენ დავინახეთ, რომ გახარია განსხვავებით ყველა წინა დღეებისგან, ეს სუფთა ვიზუალურად რომ ვთქვათ, გაცილებით უფრო მშვიდი იყო ვიდრე წინა დღეებში. გაცილებით უფრო თავისუფალ რეჟიმში მოქმედებდა, ბოლოს ველოდებოდა რომ თვალშეც ჩაუკრავდა ჟურნალისტებს, რომ გავიწია, როდესაც გადიოდა იმ სცენიდან, იმიტომ რომ როგორც ჩანს, აი ამ უპირობო მხარდაჭერამ, რომელიც მან მიიღო ბიძინაევანიშვილისგან, მას ფრთები გაუხსნა და დაარწმუნა, რომ მორჩა არავით არის საფრთხე, ყოველ შემთხვევაში ამ მომენტისთვის არ მიკრიბა. თავი შეცდომა, რომელსაც ხელისუფლება უშვებს, ის კი არ არის, რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, სამართლებრივად თავი შეცდომა ის არის, რომ პასუხისმგებლობის საკითხს არ აყენებს იმ ადამიანებისთვის დამნაშავეები არიან, მაგრამ პოლიტიკურად თავი შეცდომა, რომელსაც ის უშვებს ამ მომენტისთვის არის ზუსტად ეს თავების თვა. მე ერთხელ დავწერე კიდევაც ამაზე, რომ ვინ შარშანაცხომ ესე იყო და მე კიდევ უფრო შორს შეგვიძლია წავიდეთ და 30 წლის განმავლობაში სულ მუდმივად ესია, რომ ხელისუფლება სულ მუდმივად გვითვლის, სულ მუდმივად ანგარიშობს და გონია, რომ აი ამ ანგარიშით რო შედეგს მიიღებს, ეს არის პროტესტი და ამითი ამეიწურება ეს პროტესტი. შარშან, როდესაც ორჯერ ერთმანეთის მიყოლებით აბსოლუტურად ცარიელ ადგილზე სრული სიმშვიდე რო იყო ქვეყანაში და არაფერი რომ არ ხდებოდა და მანამდე კონსტიტუციური უმრავლესობით მოგებული არჩევნები რო ქონდათ, უცებ მთელი ქვეყანა ქუჩაში გამოუვარდათ ჯერ სარალიძის საქმეზე და შემდეგ კლუბების საქმეზე. მე ვფიქრობდი, ბოდიშს ვიხდი, მაგრამ მაინც მეგონა რომ გაკვეთილი ისწავლეს. მეგონა რომ მიხვდებოდნენ, რომ აი ეს დაგროვილი ბრაზი უბრალოდ ეძებდა გამოსასვლელს. ანუ ეძებდა იმ მომენტს, რომელსაც ჩაეჭიდებოდა და რომელიც ის ფაქტორი, საკმარისი ფაქტორი აღმოჩნდებოდა იმისთვის, რომ ხელისუფლებისთვის დიახ შეეძახა და ხმა გაიგონებინა. 20 ივნისის შემდეგ იყო 21 ივნისი, 22 ივნისი, 25 ივნისი. ეს არ იყო ერთი დღის მოცემულობა, როდესაც ერთ დღეს გაბრაზებული ხალხი ქუჩაში გამოვიდა და მეორე დილიდან წავიდნენ და სახლში დასხდნენ. ესეთი რამ არ მომხდარა. ხმა შეუძლიათ ეს იძახონ. ოღონდ ეს ხო ისევ თვითონ აზარალებთ და მათი პრობლემა. ჩვენ ეს არ გვაწუხებს მათი პრობლემა რომ არის. უბრალოდ მე გუშინაც თქვი შოთასთან გადაცემაში რომ ვიყავი ქუჩაში. გადაცემა დავიწყეთ პარლამენტის წინ და ზუტურას ხოლმე ნამდვილი საზოგადოებრივი. სულ ამბობდი რა არ მიქნია ამ რამოდანზე თქო და ეგეთი რამე ჯერ არ მიქნია რაც გუშინ. მოუღავებით აშკარად გამოირჩევა ეს აქცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი იყო ის, რომ ერთი პატარა პიკი ჭირდება იმას, რომ აბსოლუტურად ყველაფერი დამთავრდება მათთვის. უბრალოდ პრობლემა ჩვენთვის ის არის, ის არა რომ მათთვის ყველაფერი დამთავრდება. ის არის რა ფასს მოითხოვენ ამ დამთავრებაში. და ეს ფასი შესაძლოა გაცილებით უფრო მძიმე იყოს საზოგადოებისთვის, ვიდრე 20 ივნისის ფასი იყო, იმიტომ რომ გახსოვთ 7 ნოემბრის ფასი და 26 მაისის ფასი, რომელიც გაცილებით უფრო აღმოჩნდა. სარგებლობენ ჩვენი სიმშვიდით და რო არ ვითხოვთ ვადამდელ არჩევნებს და რაღაც სისულელებს, გვაქვს კონკრეტული მოთხოვნები, დაგვრჩა გახარია გადადგება და პატიოსნად ვამბობთ, რომ როცა შეასრულებს ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისევ ის ოცნება აღარ ყავდეს ქუჩაში დასაცავი, მაგრამ გადადგება გახარე, აუვაგდებით წავალთ სახლში. ჩვენ მათზე მეტად გვინდა რომ დავამთავროთ ეს აქცია, მაგრამ სიტყვა გვაქვს ნათქვამი, მათგან განსხვავებით საკუთარ სიტყვას ვიცავთ. 20-ში გამოვა ხალხი გარეთ, ერთი თვის თავი ამ გავრილობის ღამის და იმედია ეს იქნება ბოლო წვეთი მაგათთვის და დაამთავრებენ ამ თვით მუტილაციას, იმიტომ რომ მთელი თვის განმავლობაში მოსვენებას არ მივცემთ და ყოველი დღე მათთვის როცა გახარია თანამდებობაზე იქნება პოლიტიკური დარტყმა, გამოეცლებათ ხალხი და დაკარგვენ პროცენტებზე ბოლოს მაჟორიტარული არჩევნების მიღებისშველი. თინა ხიდაშელს, შოთა დიღმელაშვილს, რომლებიც იყვნენ ჩვენთან სტუდიაში, რეკლამის შემდეგ პოლიტიკური სპექტრი, ზაალ უდუმაშვილი, აკაკი ბობოხიძე, გია ვოლსკი, რამდენიმე წუთში პოლიტმეტრში დაგველოდეთ. პოლიტმეტრში ზაალ უდუმაშვილი, ნაციონალური მოძრაობა, აკაკი ბობოხიძე, ევროპული საქართველოს აღმშვიდობისა, ბატონო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო აკაკი, მოვისმინეთ ივანიშვილის გამოსვლა დღეს და მას ჰქონდა მნიშვნელოვანი აქცენტები. თან ვიხილეთ დღეს ხელისუფლება უფრო კონკრეტული ხაზით. ივანიშვილი გამოჩნდა, გახარია გამოკითხვაზე მივიდა, მისი პასაჟი მედიასთან იყო გაცილებით უფრო თამამი, ვიდრე ამ დრომდე. რა ხაზი აირჩია ხელისუფლებამ? თქვენ რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? ბუნებრივია, რომ მას შემდეგ რაც კიდევ უფრო მეტი დრო გადის 20 ივნისიდან, ხელისუფლება გარკვეული თვალსაზრისით უფრო ლაგდება, უფრო მშვიდდება, უფრო წყნარდება და თითქოს უფრო ლოგიკური ხდება, თუმცა ბიძინა ივანიშვილის რო უსმენ ხოლმე ცნობილი ქართული ფილმი მახსენდება, რაც გინახავს ვეღარ ნახავო. იქ კოსტაია ესეთი პერსონაჟი არის, რომელიც სოფიკო ჭიაურელის გვირს ეუბნება, რომ რუსული შენარიცი, ქართული შენარიცი, აბა რა იცი
მე მართლა გულწრფელად მიკვირს რა ენაზე იშოვა ამ კაცმა ეს მილიარდები. მე ერთხელ პარლამენტში გამოვედი და ვთქვი რომ იმ ტერმინებით რომ ვისაუბრო, რა ტერმინებითაც საუბრობს ივანიშვილი, ალბათ მთელი საქართველოს დამცინებს ტრუბები, ვერტალიოტები, იმენნა და რაღაც ამდაგვარი ჟარგონებით. ეს კაცი რომელიმე ერთ ენაზე წინადადებას ვერც კი ავსებს, რაც მთავარია, აი ისე როგორც თქვათ ინგა გრიგოლიასთან გახარიას შეხვედრას რომ ნაბიჯ გავყვეთ ივანიშვილის გამოსვლას. ზუსტად ისევე როგორც გახარია ყოველ ფეხის ნაბიჯი შეიძლება და ტყუილებში გვემხილებია, ზუსტად ასევე შეიძლება ბიძინა ივანიშვილის ხილება, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს კაცი მილიარდელია და მილიარდებს ვერ იშოვიდა თითქოს და გონიერების გარეშე, მაგრამ ნუ არ ვიცი ხა რა შევარდა, რომ არ ვიცი მაგალითად მაძებარი ძაღლი გაცილებით უფრო უნარიანია მოძებნოს რაიმე, ვიდრე თქვათ ადამიანი, მაგრამ მას არ აქვს ადამიანის შესაძლებლობები და გონიერება. ამ კაცს როგორც ჩანს აქვს მაძებარი ძაღლის ყნოსვა, როგორი შევოს ფული, მაგრამ დანარჩენში მე მისი გონიერების მიმართ საკმაოდ სკეპტიკურად ვარ განწყობილი. ნუ ადამიანი ამბობს, აი მე წაგან თინასაც უსმენდი, რომ მთელი მსოფლიო ცდილობს შევიდეს რუსულ ბაზარზე. დიახ, მთელი მსოფლიო ცდილობს შევიდეს რუსულ ბაზარზეც და არა რუსულ ბაზარზე მხოლოდ, იმიტომ რომ იმათ უამრავი სხვა ბაზარი აქვს კიდე. ხოლო საქართველოს, რომელიც მხოლოდ რუსული ბაზრის იმედზე არის დღეს, პირიქით უნდა ცდილობდეს მოძებნოს სხვა ბაზრებიც. ანუ პირიქით ხდება ყველაფერი ეს და არა ისე როგორც ივანიშვილს წარმოუდგენია. როდესაც ბატონ ივანიშვილი გვეუბნება, რომ ჩვენ მტრები ვართ ქვეყნის და აი მაგალითად ტურიზმის ინდუსტრია დავაზიანეთ ძალიან, მე გავახსენებდი ბატონ ივანიშვილს ერთ ძალიან ნიშანდობლივ ფაქტს, რომ საქართველოს ბიზნესის, ტურიზმის ბიზნესის, საქართველოს ტურისტული პოტენციალის რეკლამირებაზე დახარჯული ფულის ნახევარზე მეტი დახარჯა რუსეთში. ანუ ჯერ საქართველოს ტურისტული ინდუსტრია შესვეს რუსულ ბაზარზე და დღეს გვეუბნებიან, რომ თურმე რუსული ბაზრიდან მოწყვეტა არის ჩვენთვის დამღუპელი და ვინ გახადა ეს დამღუპელი. მე გავახსენებ ბატონ ივანიშვილს და სრულიად საქართველოს, როგორ ტრაბახობდა ქალბატონი წულუკიანი, რომ მან გაურთულა ცხოვრება თურმე საქართველოში შემოსვლის თვალსაზრისით ირანელებს, არაბებს, თურქებს და ასე შემდეგ. გავახსენებ საქართველოს მოსახლეობას, როგორ სამწუხაროდ როგორ ვადევნებდით შვიდად არაპოლიტიკური სპექტრი, არამედ ზოგადად მოსახლეობა და პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლება, ეგრეთ წოდებული ურა პატრიოტული, ვითომდა პატრიოტული ქართული ორგანიზაციების მიერ აღმოსავლეთის ქვეყნების მოქალაქეების დევნას და ჩვენ მაშინ, როდესაც თითქოს და ვიცავდით იმ ქვეყნის, სხვა ქვეყნის მოქალაქეებს, სხვა ქვეყნის მოქალაქეებს კი არ ვიცავდით. თვალნავით ხედავდით, რომ ქვეყანა სწორედ აქეთკენ მიდიოდა. ქვეყანაში პრაქტიკულად აღარ შემოდის აღმოსავლეთის ქვეყნებიდან, ირანიდან, ინდოეთიდან, არაბეთიდან ტურისტები და დღეს დავჭით მხოლოდ ევროპაში ჯერჯერობით ისე პოპულარული არა ვართ, როგორც ვთქვათ, აღმოსავლეთის ქვეყნებში და რუსეთში ვართ, აღმოსავლეთის ქვეყნებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მათთვის ვართ თავისუფლების ოაზისი და მათთვის ევროპა ვართ და ახალ გარემოში, აი ირანელისთვის სრული თავისუფლება აქვს, ვთქვათ, საქართველოში ჩამოსვლა და ჩვენ იმის მაგივრად რომ გვესარგებლა იმ ხიბლით, რა ხიბლით შეიძლება ჩვენ ქვეყანას გქონდეს სხვადასხვა ქვეყნის, არ ვამბობ რომელიმე ერთი ქვეყნის, ან რომელიმე ერთი კონფესიის, ან რომელიმე ერთი რეგიონის, ვთქვათ, ტურისტებს, რომ გვესარგებლა იმ ხიბლით, რაც ქვეყანას აქვს, რომ ბევრი ვინმესთვის შეიძლება ვიყოთ საინტერესო, ევროპისთვის ეგზოტიკური, უფრო აღმოსავლეთისთვის პირიქით უფრო ევროპული, ჩვენ მთელი ტურისტული ინდუსტრია შევსვით პრაქტიკულად მხოლოდ რუსულ ბაზარზე. მაგრამ მე კიდევ ერთ რაიმეზე გავუსვავდი ხას ნინო დღეს გვიმტკიცებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს თურმე მეორე დღეს მოახსენეს ყველაფერი და რომ ხაზგასმით ცდილობენ, რომ ბიძინა ივანიშვილს აარიდონ პასუხისმგებლობა 20 ივნისის ღამეზე და გახარიას შედარებით სიმშვიდეც სწორედ ამით არის განპირობებული, რომ გახარიამ როგორც ჩანს
აიღო თავის თავზე მთლიანად უკვე საბოლოოდ გადაწყვიტა რომ მთლიანად აიღოს თავის თავზე პასუხისმგებლობა და მშვიდები ადამიანი როცა არ იცი რა უნდა ქნა აიღო პასუხისმგებლობა სხვისკენ გაიშვირო თითი როცა ამ მერყეობაში ხარ რა თქმა უნდა ნერვიულობ კაცი ნუ საბოლოოდ გადაწყვიტა და იმიტომ რომ გადაწყვიტა რომ ქართულ ხალხზე უფრო მეტად ამ ეტაპზე მას ბიძინა ივანიშვილის უნდა ეშინოდეს მაგრამ აქაც არ ყოფნით გონიერება ხვდებით რას ამბობენ რომ ქვეყანაში პოლიტიკურად ყველაზე პასუხისმგებელი პირი თურმე მეორე დღეს ჩააყენეს საქმის კურსში. ეტყობა მისი ნერვების მოშლას მოერიდნენ ან ძილი ვერ დაუფრთხეს. იმიტომ რომ ცნობილია რომ ეს კაცი 10 საათზე იძინებს, იმიტომ რომ 150 წელი უნდა იცოცხლოს და ღმერთმა მილიონი წელია ცოცხლოს. ჩვენ ქვეყანას დაანებოს თავი, იმიტომ რომ ამ რეჟიმით ქვეყნის მართვა შეუძლებელია. არ არის დამალული რომ ჩვენი ხელისუფლება ვერ იღებს გადაწყვეტილებებს, სწორედ იმის გამო რომ ყველა არ არის გადაწყვეტილების მიღების პასუხისმგებლობის მქონე პირი. ყველაფერი ბიძინასთან უნდა შეთანხმდეს და როგორც კი ეს კაცი იწყებს ძილ დამთავრებულია იქ გადაწყვეტილების მიღების უნარი ეკარგება ადამიანებს. რას გვეუბნებიან ესენი რომ იმ საღამოს ბიძინას ეძინა? მეტი არ არის ჩემი მტერები, ბიძინას იმ საღამოს კი არა, ალბათ იმის მერეც კარგად დიდხანს დაუწყო. თუმცა ბატონო აკაკი, ამის პასუხისმგებლობა არ მოუხსნია ივანიშვილს, მან გაიზიარა რომ ძალის გამოყენება იყო ლეგიტიმური, ასე თქვა, გადაცდომებზე ისაუბრა, თუმცა კონტექსტი არ დაარღვია თქვა რომ ეს იყო გამოცხადებული გადატრიალების მცდელობა. ერთხელ მე ხო ეგ საერთოდ აბსურდი და სისულელეა აი ამ ბრალდებებში თვითონ გაეხვევიან იმიტომ რომ ძიმე ბრალდებებს მეტი მტკიცებულებები ჭირდება და მე პირიქით მაშინ მე ასეთ შემთხვევაში შეკითხვას დაუსვავდი მე ერთხელ ვუთხარი ამათ რომ ნებისმიერი ლოგიკური წიაღსვლებიდან წამოვიდეთ და გავაგზავნოთ თუნდაც აი ქოცური ლოგიკით მსჯელობა და საბოლოო ჯამში მაინც აღმოვაჩენთ რომ მაინც ამათვის არასასარგებლოდ დამთავრდება ყველაფერი. მე გაგახსენებ თქვენ ქართულ პრემიერის განცხადებას რომ მათი სტილი არ არის ტყვიების და გაზის გამოყენება, რაც რა თქმა უნდა მომიტიგეების პასუხისმგებლობას ის რომ ხელისუფლება არაპირებს გაზის და ტყვეების გამოყენებას, რა თქმა უნდა ეს იმას კი ანიშნავს რომ პოლიციაზე იერიში მივიტანოთ, მაგრამ თუ ხელისუფლება აპირებდა ამის გამოყენებას, მაშინ იქნებ და თუ ხელისუფლება თვლიდა რომ რაიმე ისეთი ხდებოდა, რაზედაც ასეთი მკაცრი პასუხი უნდა გაეცა, იქნებ უფრო ადრე უნდა დაეწყო ეს ამ ღონისძიებების გატარება და თუ უფრო ადრე არ ჩათვალა საჭიროდ, მაშინ მე მაინტერესებს იმ 14 წუთში რა მოხდა როცა ხელისუფლებამ გადაწყვიტა რომ კრედიტი ღონისძიებების გატარება იყო საჭირო. ამ დროს იმ 14 წუთში რო არაფერი არ მომხდარა ვარესობის თვალსაზრისით, თორემ უკეთესობის თვალსაზრისით იცით კარგად რომ ოპოზიციური პარტიის ლიდერები ცდილობდნენ ხალხი ჩაეყვანათ ქვემოთ. რა იყო ხელისუფლება უყურებდა რომ რაც შეიძლება მეტი დამნაშავე დაგროვებულიყო? ხელისუფლება მშვიდად უყურებდა როგორ ხდებოდა ყოველ წუთს, ყოველ წამს ადამიანები ვთქვათ, როგორ ხდებოდნენ, როგორც მათ წარმოუდგენიათ სისხლის სამართლის პასუხისმგებლები, იმიტომ რომ თუ ხელისუფლება თავიდანვე აღკვეთა ამ ცდელობას და თუ კი მას ეს გადაწყვეტილი ქონდა, დღეს ნაკლები ადამიანები გვეყოლობოდნენ, ვთქვათ, პასუხისმგებაში ბრალის ქვეშ. გარდა ამისა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნებ შემიფასოს მაშინ ივანიშვილმა რას ნიშნავდა მამუკა ბახტაძის განცხადება, რომ ისინი ძალას არ გამოიყენებდნენ. თუ სახელმწიფო გადატრიალებას ელოდებოდნენ მამუკა ბახტაძემ წაგვახალისა, რომ აი არ გამოვიყენებთ ძალას, თქვენ როგორადაც არ უნდა მოიქცეთ და რა გეგმებიც არ უნდა გქონდეთ? აი რას ნიშნავს მაშინ ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, არაფერს ეს არ ნიშნავს, უბრალოდ ხელისუფლებას უთის ნებისმიერი ლოგიკით მოქმედებების გაძლიერება. ეხლა უბრალოდ არიან გადასული რეპრესიებზე, მაგრამ ნუ ახლა ამ რეპრესიებსაც იმედი მაქვს, რომ მაქსიმუმ 1 წელი ვადა აქვს და მომავალი წლის შემოდგომაზე მაქსიმალური ვადაა ეს. შეიძლება არ ვიცი, უფრო ადრე ჩატარდეს არჩევნები, იმიტომ რომ ხელისუფლება ინფორმაციაა, რომ მე არ ვიცი, როგორ შეიძლება ამ ხელისუფლებამ მიაღწიოს მომავალ არჩევნებამდე. აი დაახლოებით რა მდგომარეობაში ეცინო ხელისუფლება აი განსაკუთრებით სამხედრო სამსახური ვისაც გაუვლია
ორი წელი რო პრობლემა არ ქონდა, მაგრამ ბოლო თვეები რო ძალიან უჭირთ, აი აღარ დამთავრდა. დღეს ხელისუფლება არის ზუსტად ამ მდგომარეობაში, როგორ მიიტანოს სული არჩევნებამდე და მინდა გითხრათ, რომ აქედან გამომდინარე სახიფათოც არის ეს ხელისუფლება. იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არის ენერგია გამოცლილი, ეს ხელისუფლება არის ფრუსტრირებული. ერთადერთი ამ ხელისუფლებას ახლა რაც დარჩა, მოჩვენებითად ბრჭყალებში, იმიტომ რომ მე ამ იერიშს, რომელიც მოჩვენებით სულ არ არის, როგორ ყოველდღე აკავებენ ადამიანებს, მაგრამ მოჩვენებითია იმით, რომ მაქსიმუმ 1 წელიწადი გაგრძელდება ივანიშვილის და მისი პოლიტიკური გუნდის იერიში საქართველოს მოსახლეობაზე და დასრულება მომავალი წლის შეგვიძლებას. გიგი უგულავა, თქვენ პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ამბობდა, რომ ის მივიდოდა კი ბატონო გამოკითხვაზე, თუ კი გახარიაც გამოიკითხებოდა. აი გამოიკითხა გახარია დღეს, რა შეიცვალა ამით? გიგი უგულავა გამოკითხვაზე, ახლა ეს უფრო ლიტერატურული ფორმა იყო, გიგი უგულავა გამოკითხვაზე მისვლას არც მანამდე უარყოფდა და ის მივა როგორც კი დაიბარებენ, ოღონდ მივა მაგისტრის მოსამართლესთან, რაც შეეხება ახლა გახარია, ახლა ამ რა ვქნი ახლა, რო ვიხმარო რუსული სიტყვა, მე ჩემი განათლების ნაკლებობაზე დაიწყებს. არა და ყველაზე კარგად სწორედ რუსული სიტყვა განსხვავებით ტრუბებისა და ვერტალიოტებისგან, რუსული სიტყვა უფრო აფასებს ყველაზე ზუსტად ახლა ამ ხელისუფლების მოქმედებას. დიშოვის სპექტაკლს დგავენ, აი არ ვიცი, მდარე სპექტაკლს. აი აღმოვაჩინე, როგორც კი ცოტა თავს ზალა დავატანე შესაბამისი ქართული სიტყვაც, მდარე სპექტაკლს დგავენ, აი პროკურატურაში მივიდა გახარია და რომელ პროკურატურაში, რომლის თავარი პროკურორიც ისეთივე მარიონეტია ბატონი ივანიშვილის, როგორც გახარია. ნუ ახლა ეს ფარსია, მაგრამ ამ ფარს ვიმეორებ წერტილი დაესმება მომავალ შემოდგომაზე და ამ წერტილს დაუსვავს ქართველი ხალხი. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ამის იმედი მაქვს, რომ საქართველოს მოსახლეობას ეყოფა გონიერება, რომ მიხვდეს, რომ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად ისიც არის პასუხისმგებელი, თუ როგორი ვექტორით განვითარდება ქვეყანა და იმის მაგივრად, რომ საქართველოს პასუხისმგებლიანი პოლიტიკური ძალები, მათ შორის ქართული ოცნებაც უმტკიცებდეს საქართველოს მოსახლეობას, რომ რუსეთთან ურთიერთობები არ დადის პიროვნებების ურთიერთობების დონეზე და არ დადის არც გაბუნია შეგინების და არც ვთქვათ პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ ვთქვათ ლილიპუტინის ტერმინზე მიუხედავად იმისა, რომ არც კი უთქვია. მაშინაც ხო ქართველებს სინამდვილეში თავს უტენიდნენ ამ სისულელეებით, რომ თურმე სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა აი ამ პირადი ურთიერთობების, პირადი მტრობის თუ პირადი ბოღმის დონეზე დადის. არა და კიდევ ერთხელ ვეუბნები, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა კარგად გააცნობიეროს, რომ რუსული სახელმწიფოსთვის კატეგორიულად მიუღებელია, რუსული სახელმწიფოს ინტერესებისთვის მიუღებელია ქართული სახელმწიფოს არსებობა, იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო ეს დერეფანი, კავკასიის დერეფანი არის ერთადერთი დამაკავშირებელი ალტერნატივა ნორმალური, რა თქმა უნდა, რომელსაც ვერ აკონტროლებს რუსეთი აღმოსავლეთისა და დასავლეთის დაკავშირებისა და დღეს მსოფლიო ეკონომიკა სწორედ აღმოსავლეთ-დასავლეთის ურთიერთობა, აბა ნუ სამწუხაროდ აფრიკის ქვეყნებთან ჯერ არ არის განვითარებული, ვთქვათ, ისე ეკონომიკა და ეკონომიკური ურთიერთობები, რომ ჩრდილოეთ-სამხრეთის ვექტორზეც ვილაპარაკოთ და საქართველოს არსებობა სწორედ ამიტომ არის რუსეთისთვის კატეგორიულად მიუღებელი, ამიტომ როგორი ტიპის პრეზიდენტიც არ უნდა ვყავდეს, იქნებოდა გამსახურდია მერე შევარდნაძე, მერე სააკაშვილი, მერე მარგველაშვილი თუ ეხლა ზურაბიშვილი, ამით საქართველოს რუსეთის დამოკიდებულება სამწუხაროდ არ იცვლება. ამიტომ ეს უნდა გაითვალისწინოს ყველა ქართველმა და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვცადოთ, ვეძებოთ ჩვენი სხვა დასაყრდენი ეკონომიკაშიც და პოლიტიკაშიც. არ ვუარყოთ რუსეთთან ბაზარი, მაგრამ ვეძებოთ სხვაც რო არ ვიყოთ მარტო რუსეთზე დამოკიდებული. კარგით, აკაკი ბაბახიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ევროპული საქართველოს და ზაალ უდუმაშვილთან გადავალთ. ზაალ, საღამოშვიდობისა, აი ჩვენ საუბრობთ დღეს დღევანდელ მოცემულობაზე, ივანიშვილის განცხადებაზე, გახარიას გამოკითხვაზე, მანამდე ლავროვის განცხადებაზე და ხვალ რუსთავიურის სასამართლო პროცესზე სტრასბურგში. ერთი დიდი კონტექსტია, მთავარი კიდევ ის, რომ აქციის ერთი თვე სრულდება უკვე რუსთაველის გამზირზე. ამ დიდი კონტექსტიდან რა სარგებელი აქვს საქართველოში საზოგადოებას, რომელსაც წესით ყველა პარტია უნდა ემსახურებოდეს თავისი მოქმედებებით? ხო, დავიწყებ ალბათ რუსთავიურით, რომელს გადაწყვეტილების გამოცხადებასაც ყველა ველოდებით ხვალ.
იცით რა შესაქმე მე არა მაქვს ნამდვილად პესიმისტური განწყობა, ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი რუსთავიორის გადაწყვეტილებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გასაგები იყოს რასთან გვაქვს საქმე, ეს არ არის სხვა სტრასბურგი არ გამოაცხადებს, ასე ვთქვათ, ვის უნდა ეკუთვნოდეს რუსთავიორი. სხვა სტრასბურგი გამოაცხადებს, რამდენად სამართლიანი იყო რუსთავიორის მიმართ მიმდინარე სასამართლო პროცესები და რამდენად ჰქონდათ მათ სამართლიანი სასამართლოს უფლება. სწორედ ამაზე იმსჯელებს სტრასბურგი და მე დარწმუნებულია რომ გადაწყვეტილება იქნება რუსთავიორის სასარგებლოდ. ეხლა რაც შეეხება დღის მთავარ თემას, დღეს ბიძინა ივანიშვილის განცხადებას, სხვა რუსთავიორის კონტექსტში რა ავიღოთ. დღეს ბიძინა ივანიშვილმა პრაქტიკულად ორი მიმართულებით გააკეთა განცხადება, ორი მესიჯი იყო მისი, ერთი იყო განკუთვნილი რუსეთისთვის და მეორე მესიჯი იყო განკუთვნილი ქართული ოცნებისათვის. რუსეთისთვის მესიჯი ახლა უბრალოდ დროში ეს დამთხევა არ არის, ხო? ჩვენ დილით ვნახეთ ლავროვის განცხადება, რომელმაც მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას რომ სასწრაფოდ განსაჯოს გიორგი გაბუნია და რუსთავიორი და რამდენიმე საათში ჩვენ ვნახეთ ქართული ოცნების ლიდერი, რომელიც გამოვიდა და მოსახლეობას მოუწოდა რომ აუცილებლად უნდა განსაჯოს რუსთავიორის, ნიკა გვარამიასა და გიორგი გაბუნიას ესე გამონათქვამები. ხო, ასე ერთ-ერთი დამთხევების მე არ წამს, ეს ხო პრაქტიკულად აი დავალებაში ასრულა, საჯაროდ გამოჩნდა ივანიშვილი და პირდაპირ ასე იგი უპატაკა რუსეთს რომ დიახ, მეც ვიზიარებ რუსთავიორთან თქვენ დამოკიდებულებს და აუცილებლად დავსჯი მე ამ ხალხს რომელმაც გაბედა და ესე იგი პუტინი აუგად მოეხსენა. ეს იყო მესიჯი პირდაპირ მოსკოვისთვის და ჩვენ რო გავიხსენოთ ჯერ როგორ მიმდინარეობდა დავუშვათ საქართველოსთან ხელისუფლების უმაღლესი პირობების ესე ბოდიშები რუსეთში წერილზე რო იგზავნებოდა და ესე იგი საგარეო საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო ორგანიზაციებს რომ მოუწოდა რომ ესე იგი ესე იგი რაღაცნაირად საერთაშორისო რეაგირება მოეხდინათ ესე იგი რუსთავიორზე. ნუ აი ამ სამარცხვინო განცხადებების შემდეგ დღეს ჩვენ ვიხილეთ კიდევ უფრო სამარცხვინო ბიძინა ივანიშვილი, სამარცხვინო და ძალიან შეშინებული, მინდა ვაღიარო ძალიან შეშინებული ივანიშვილი, რომელიც ასეთი პატაკი ჩააბარა. დიახ, აი ზაალ, ნახეთ, შეუქმნა თუ არა ნეგატიური ფონი იგივე რუსთავიორში გაბუნიას ამ კონკრეტულმა განცხადებებმა, მანამდე პოლიტიკოსების თქვენი პარტიის წევრების აქტივობებმა იმაზე 20 ივნისის აქციაზე, რაზეც საუბარია რომ იგეგმებოდა გადატრიალება და შეჭრა სახელმწიფო სტრუქტურაში და ახლაც მაგალითად როდესაც მიხეილ სააკაშვილი აცხადებს რომ რიგგარეშე არჩევნები ახალი ფართო ბაზის მქონე ეროვნული ერთიანობის მთავრობის ჩამოყალიბება მთავარი გამოსავალი. აი აქტივობები რომელსაც თქვენი პარტია ახორციელებს, თქვათ ის ტელევიზიამ ხშირად აკეთებს კონკრეტულ რაღაც განცხადებებს, რომელიც ასოცირდება თქვენთან, ხო, თქვენს პარტიასთან რუსთავიორი მაქვს ხელდობაში. ეს ვნებს თუ არა, როგორ ფიქრობთ თქვენ აი საერთო კონტექსტს, იგივე რუსთაველზე მიმდინარე აქციის რაღაცა სურვილს, რომ ეს იყოს ფართო კონსენსუსის აქცია? ეს ასეც არის, ეს არის ფართო კონსენსუსის აქცია, ხა მე არ ამგონია რომ სხვა აზრი არსებობს ამაზე, გარდა იმისა, თუ რა მიმართულებას აწვევიან ამჟამად გონს ვიხმარ ხელისუფლების ბოტები, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაც პარტიული αφილაცია მისცენ რუსთაველზე მიმდინარე აქციებს. ეს სწორედ ამას აძლევთ თუ არა ხშირად რეალურ საფუძველს ამას ვკითხულობ. ანუ რატომ არ ერიდებით უფრო მეტად ნაციონალური მოძრაობა რომ ეს ასე არ მოხდეს? არა, ჩვენ რას არ ვერიდებით? ჩვენ ვართ აქციის მონაწილეები, იქ მივდივართ, აქციის მონაწილეები როგორც ჩვეულებრივ აქციის მონაწილეები იქ ვდგევართ და გამოხატავთ ჩვენ პროტესტს, ისე როგორც ყველა პარტია, პროდესალური პარტია, რომელიც იქ ყოველდღიურ რეჟიმში არის წარმოდგენილი და პირიქით მე კიდევ უფრო აქტიურები უნდა ვიყოთ, უნდა დავანახოთ ჩვენ მოსახლეობას, რომ სწორედ ეს სისტემა არის 20 ივნის შემდეგ ზოგადად წაიშალა აი ეს რაღაც ზღვარი პარტიებსა და საზოგადოებას შორის. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნება ცდილობს, რომ სწორედ ეს ზღვარი გაავლოს და მაქსიმუმ ცდილობს რაღაც პარტიული იარლიყი მიაკეროს 20 ივნისის ისა რუსთავის გამზრდილი აქციებს, ეს ზღვარი რეალურად წაშლილია. იქ ჩვენ ყველა რიგითები ვდგავართ აბსოლუტურად. ერთადერთი მოთხოვნა, ხო არაცდენილა არც ერთი პარტიის მოთხოვნა და დაუშვათ აქციის ორგანიზატორის მოთხოვნა. თანმიმდევრულად ვართ აბსოლუტურად ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა არის გიორგი გახარიას გადადგომა. როგორც არ უნდა გადაეფაროს, ახლა დღეს ჩვენ რა ვნახეთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა პრაქტიკულად გამორიცხა ხო გახარიას გადადგომა, იმიტომ რომ დიახ ბრძანება უშუალოდ გახარია მიიღო ივანიშვილისგან ამ დარბევის. ახლა მე იქ ვიყავი ნინო ხო პირადად და ისევე როგორც თქვენი ჟურნალისტები ძალიან ბევრი. დარბევა როდესაც დაიწყო ამის საფუძველი საერთოდ არ არსებობდა. საერთოდ არ არსებობდა, არც დაპირისპირება იყო პოლიციასთან, არაფერი არ იყო. ლიდერები ემზადებოდნენ მოლაპარაკებების შესვლად, როდესაც დაიწყო აქციის დარბევა. ანუ
მოწმენდილцаზე დაიწყეს ფაქტობრივად. ზაალ, ერთი შეტევა რამდენიმე შეიძლება მეც ვიყავით თქვენ სხვა შორის ხედავდით ხელება აწეულს, როდესაც ამშვიდებდით საზოგადოებას, ვინც ცდილობდა შესვლას პარლამენტში და ვინც პოლიციასთან იყო რაღაცა დაპირისპირების ეპიზოდებში. ეს უკვე რამდენჯერმე მომხდარი ფაქტი იყო. იმ მომენტში კი ბატონო არაფერი ხდებოდა, იმ მომენტში ხარ დაწყებულა და დარბევა დაიწყო მოწმენდილцаზე, როდესაც არაფერი აღარ ხდებოდა საერთოდ. აი ხალხი იდგა და ელოდებოდა, როდის შევიდოდნენ ლიდერები მოლაპარაკებაზე და რა პასუხით გამოვიდოდნენ იქიდან. ანუ ზოგადად 1 საათიანი ლუფტი იყო, ხო და რა ავიღოთ ესე რა, რომ ხალხი იდგებოდა ესე წყნარად ჩვიდად დაელოდებოდა ლიდერების გამოსვლას და მაშინ დაიწყეს დარბევა ზუსტად, ხო? აი ეს ამაზე მეტყველებს სწორად რომ მათ გადაწყვეტილი ჰქონდათ ამ აქციის დარბევა. და უბრალოდ საბაბს ეძებდნენ და ეს საბაბიც რო აღარ ქონდათ, უკვე დაიწყეს პირდაპირ შტურმი, მშვიდობიანი მომენტი იყო. ზაალ, აი ერთი პასაჟი იყო დღეს კიდევ ივანიშვილის გამოსვლაში, რომ დავანებოთ თავი 20 ივნისის ამბავს, როდესაც რუსეთზე ეკითხებიან, მას ოკუპაციაზე ეკითხებიან, ამბობს რომ ნაციონალები შემოუძღვნენ ჯარს საქართველოში და სხვა შორის ერთი საინტერესო ამბავი თქვა მან, რომ ჩვენები უნდა გავასამართლოთ, როცა გულზე აწერიათ არა ოკუპაციას, პასუხი უნდა მოსთხოვოთ ნაციონალურ მოძრაობას. ანუ ჩვენები გავასამართლოთ რაიმე კონკრეტული ქმედებები შეიძლება დადგეს დღეს 2008 წლის ომის კონტექსტში? რას ფიქრობთ, რატომ ახსენა მან ეს? ეს ძალიან მძიმე განცხადება იყო და ეხლა მის ტვინში რა იხარშება კაცმა არ იცის და რას აპირებს იგი 2008 წლის მოქმედებების გამო თუ დაგვიჭერს უყურას და გავასამართლებს არ ვიცი, მაგრამ ნუ ფაქტია, ხო დღესავით ნათელი არის, რომ საქართველოს კომპასი მთლიანად ჩრდილოეთისკენ არის გადახრილი. ეს ხო დაგვანახა 20 ივნისის მოვლენებმა და იმ პროცესებმა, რომელიც 20 ივნისის შემდეგ ვითარდება თითქმის 1 თვის განმავლობაში საქართველოში, ხო? პრაქტიკულად ხო ღიად უკვე დეკლარირება მოხდა, რომ დიახ, ჩვენი გეზი არის რუსეთისკენ, იმიტომ რომ თავარია რუსეთი არ გავაბრალოთ, რუსეთი არ გავანაწყროთ. ეხლა დარწმუნება ამ დღეების განმავლობაში ძალიან ბევრს ვისმენდი მოსაზრებებს იმ ადამიანებისგან, რომლებიც ბიძინეევაშთან ძალიან დაახლოებულები იყვნენ, სხვადასხვა პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც დღეს ოპოზიციაში არის ემილიშვილთან და რომელსაც ჰქონდათ ურთიერთობა სწორედ ამ საკითხზე. ყველა აბსოლუტურად იძახის, რომ არ იყო მისი ვექტორი და მისი კურსი დასავლეთი. არ იყო, ეს იყო მოჩვენებითი ვექტორი მხოლოდ და ყოველთვის ფრთხილობდა ეს ადამიანი იმისთვის, რომ რუსეთისთვის არ მიეყენებინა რაიმე ჭრილი თავის გამოსვლებით და დღეს უკვე ამას ღიად და დეკლარირებულად აკეთებს, ხო? დღეს, როდესაც ის საუბრობს კოალიციაზე, ხო? ჯერ საერთოდ მე მგონი არა აქვს ქართულ ოცნებას დღეს ის პოზიცია, რომ ისაუბროს ვიღაცას პირობები უკარნახოს. დღეს ცოტა სხვანაირად არის ძალთანაბარდობა, თუნდაც ავიღოთ აი რა ის კვლევები, რომელიც გამოქვეყნდა, სადაც ოპოზიცია დამაჯერებლად ამარცხებს, დღესაც რა არჩევნები გაიმართოს ქართულ ოცნებას. ასე რომ კოალიციას ვინც იფიქრებს საერთოდ ბიძინეევაში და ეს ნიშნავს იმას, რომ ის ავტომატურად გაიზიარებს ივანიშვილის რუსულ პოლიტიკას ავტომატურად გაიზიარებს ყველა იმ ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებს, რომელსაც ქართული ოცნება დღეს ჩადის საქართველოში. ასე რომ კოალიციაში მე მგონი მხოლოდ ერთადერთი პარტია მოიაზრება ბიძინეევაშვილთან და იმის იქით არც ერთი პროდასავლური ძალა მე მგონი არ დათანხმდება იმას, რომ რაღაცნაირად ბიძინეევაშვილთან რაღაც თვალის პაჭული დაიწყოს დღეს. ასე რომ ეს თანაფარდობა ძალთა ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის დღითიდღე კიდევ უფრო გაიზრდება. იმიტომ რომ ის კვლევა, რომელიც ჩატარებული იყო, მე შეგახსენებთ 20 ივნისამდე იყო ჩატარებული და 20 ივნისის შემდეგ ეხლა სად იქნება ქართული ოცნება თავის რეიტინგებით, ჯობია არ მოვიკითხოთ. და კიდევ ერთი მინდა დავამატო. დღეს რომ ახსენა, რომ ხალხიო, შეეკითხეთო ხალხსო, კაცო, ვინ ითხოვსო გახარიას გადადგომასო 200 ადამიანი თბილისშიო და 200 ადამიანი დასავლეთშიო. მე კიდევ შევახსენებ ქართულ ოცნებას, რომ ის კომპანია, რომელსაც ისინი ენდობიან და რომელსაც თავად უკეთავენ სოციალურ კვლევებს, სწორედ ამ კომპანიამ ჩაატარა კვლევა და მოსახლეობის 71% ითხოვს გახარიას გადადგომას. როდესაც საზოგადოების სახელით მანიპულირებს, ძალიან თხოვ ყველას, რომ გაითვალისწინონ იმ კომპანიის შედეგები, რომელსაც ასე პატივცემენ და თავად და ბოლო კითხვა ვიდრე დაგემშვიდობებით. მიხეილ სააკაშვილის დღევანდელი განცხადება, რომ ერთადერთი გამოსავალი და ყველა საუკეთესო არის რიგარეში არჩევნები, ეს ჩავთვალოთ, რომ ნაციონალური მოძრაობის დღის წესრიგიც არის? Într-o აქციაზე ეს მოთხოვნა არ დამდგარა არც ერთ ეტაპზე. არა, რიგარეში არჩევნები შეაძლოა გამო მე არ გამოვირიცხავ, რომ ქართულმა ოცნებამ ისე წაიყვანოს საქმე, რომ რიგარეში არჩევნები ეს არ გამორიცხავთ, მაგრამ თქვენ მიდიხართ ამისკენ, ანუ ქმნით კონტექსტს აიმისოთ, მოდით ჩავსოთ ბჭყალებში, გაწყობთ რიგარეში არჩევნები? არა, რიგარეში არჩევნები უნდა მოიტანოს ვითარებამ. ესე ჰაერიდან რიგარეში არჩევნები არ ჩამოვარდება და რაც უნდა მოითხოვო, ესე არ დადგება რიგარეში არჩევნები. რიგარეში არჩევნებს მოაქვს კონკრეტულ ვითარებას, როდესაც სხვა გამოსავალი უკვე აღარ არის, ხო, ქვეყანაში შექმნილი. ქართულ ოცნებას პრინციპში აქეთკენ მიყავს საქმე რეალურად და მე არ გამოვირიცხავ რომ დადგეს დღის წესრიგში რიგარეში არჩევნები, მაგრამ რაც შეეხება აქციის მიმდინარეობას, იქ მოთხოვნა არის ერთადერთი, ეს არის გახარიას გადადგომა და ჩვენ ამ მოთხოვნაში აბსოლუტურად უნისონში ვართ აქციის ორგანიზატორებთან.
მადლობა ზაალ უდუმაშვილს, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ჩვენ დაგვრჩა კიდევ ერთი ბლოკი რეკლამის შემდეგ გია ვოლსკი, ქართული ოცნების წარმომადგენელი. დაგველოდეთ. პოლიტმეტრში გია ვოლსკი, ქართული ოცნება, საღამოშიდობის ბატონია, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველ რიგში მინდა გითხოთ თქვენთვის რა იყო საინტერესო, ახალი, მნიშვნელოვანი თქვენი პარტიის ლიდერის დღევანდელ გამონათქვამებში, განცხადებებში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ვიცი, რაღაცა გონია რომ თემა არ დარჩა პასუხის გარეშე. ახლა უცებ დავფიქრდი რამე ხო არ გამომჩა თქო, მაგრამ ჩვეული კურსფელობით ყველაფერს თავისი შეფასება მიეცა. მე ვერ გეტყვით რომ რაღაც საკითხები ჩემთვის ან ჩვენი თანაგუნდელებისთვის ახალი იყო, იმიტომ რომ თემაზე საუბარიც ჰქონდა, სიღრმისეულადაც განვიხილეთ, ეს არ იყო სპონტანური პასუხები და ვფიქრობ, ბევრი თემაა ისეთი, რაზედაც თქვენ თუ გაქვთ შეკითხვები, შეგვიძლიათ დავაზუსტოთ. მე მომეწონა ყველა პასაჟი განსაკუთრებით, რომელიც ეხება საერთოდ სახელმწიფოს ინტერესებს, სტაბილურობას და არა მარტო რაღაც პოლიტიკური გუნდების კონტექსტში იქნა განხილული, არამედ თითოეული მოქალაქის ინტერესებიდან გამოვედით და ხაზი გაივლო. ხაზი გაივლო პოზიციებს შორის. ესე უნდა მოქმედებდეს საერთოდ პოლიტიკური პარტიები, რომ არა ეს ფონი საკმაოდ დაძაბული, ვფიქრობ, ხაზების გავლება უკვე საჭიროა. ვინ რა პოზიციაზე დგას? საგარეო პოლიტიკის თემასთან დაკავშირებით, საშინაო პოლიტიკის თემასთან დაკავშირებით და იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელსაც 20-21-ში ქონდა ადგილი. ბატონო გია, მოდით მაშინ დავიწყოთ რამდენიმე პრიორიტეტით, რაც განსაკუთრებით გამოიკვეთა ივანიშვილის ამ განცხადებებში და რაც იყო ახმული კრიტიკულად საზოგადოების ნაწილის მხრიდან, ასევე ოპოზიციის მხრიდან. აი, ასე რომ დავსვათ საკითხი, არის თუ არა უხერხული, როდესაც ლავროვი რამდენიმე საათით ადრე კონკრეტული თავისი განცხადებით ითხოვს ვინმეს დაგმობას, თუნდაც ეს იყოს ძალიან არასასურველი მართველი პარტიისთვის გაბუნია თუ რუსთავი 2 და რამდენიმე საათის შემდეგ ივანიშვილი ამას აღასრულებს, ასე ჩანს, ასე გამოდის და გმობს გაბუნიას და რუსთავი 2-ს. ზემოდან ამატებს გვარამიასაც. აი ეს რამდენად სწორია, რამდენად საზოგადოებისთვის მისაღებია, როგორ ფიქრობთ, ეს ან დამთხოვა, ან შეგნებული, ასე ვთქვათ, განცხადება. მოდით ესე ხალხური გამონათქვამით დავიწყოთ. სად იყო ლავროვი, როდესაც საზოგადოების დიდმა ნაწილმა, თუნდაც ჩვენ პოლიტიკოსებმა და გინდა ბიძინა ივანიშვილმა შეაფასა ის, რაც მოხდა. ამასთან დაკავშირებით ჯერ ესეთი და მეორე ერთი აუცილებელია, რომ ლავროვმა გააკეთოს განცხადება, რომ ჩვენ საზოგადოებას და თუნდაც პოლიტიკურ ლიდერებს ჰქონდეთ თავისი აზრი ამასთან დაკავშირებით. ესე იგი ლავროვმა თუ თქვა, შენ აღარ უნდა თქვა, რომ მსგავსობა მოხდა? შენ აღარ უნდა თქვა, რომ ჩვენ მორალური უპირატესობა, რომელიც გაგვაჩნდა, დავკარგეთ და ჩვენ საფრთხის ქვეშ დავაყენეთ სტაბილურობა. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა გააკეთა ოფიციალური განცხადება ამასთან დაკავშირებით, რომ პრობლემებია, ფრენა უნდა აღსდგეს და საქართველოს სტაბილურობას არ უნდა მიადგეს ჭრილი. განა ლავროვის გამოსვლა იყო ამისთვის აუცილებელი, რომ ჩვენის შეფასებები გაგვეკეთებინა ბიძინა ივანიშვილის ისე თქვა, რაც თქვა. თუმცა ნახეთ, აი თქვენ ახლა ამბობთ, რომ მორალური უპირატესობა დაიკარგა, რითი დაიკარგა, ტერიტორიების ოკუპირებულია და ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს და მე მათ შორის ვარ, ვინცაც ეს ძალიან არ მოეწონა, მოგწონს თუ არ მოგწონს, უკრაინელი ჟურნალისტებიც კი დაადგნენ ამ გზას, რაც ერთი კონკრეტული არხის ერთმა კონკრეტულმა ჟურნალისტმა გადაწყვიტა, რომ აერჩია როგორც გამოხატვის ფორმა. აი რა მოხდებოდა, რომ დღეს მაინც და მაინც არ დამთხოვოდა ივანიშვილის ეს გმობის შემცველი განცხადება ლავროვის მოწოდებას? რატომ არ შეიკავა მან თავი? რატომ არ შეიკავა მან თავი? თქვენ მე გითხარით, რომ ლავროვის განცხადებამდე იყო ჩვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით გამოხატული და
ეს არ არის მხოლოდ ის პოზიცია, რომელზეც ლავროვი ლაპარაკობს. ლავროვი არის რუსი დიპლომატი, საგარეო საქმეთა მინისტრი, მას თავის სტრატეგიული ხედვები აქვს, რასაც ლაპარაკობს ის და რასაც აკეთებს რუსეთი არის ხშირ შემთხვევაში განსხვავებული საკითხები, ეგ ერთი და მეორე თავის მიზნები აქვს და თავის გამოხატულება აქვს და ამ თემასთან საუბარი იქამდე წაგვიყვანს, სწორედ მანდარი რაც მოვიწონე ყველაზე მეტად რომ ხაზი გაივლო. იქამდე წაგვიყვანს რომ ჩვენი ინტერესები უნდა დაგვავიწყდეს და ჩვენი ინტერესები არის ის რომ კონდეს სტაბილურობა, განვითარების საწინდარი. რომ ინვესტიცია იყოს რა რუს ტურისტებზეა თქვენ გონიათ მხოლოდ საუბარი. რატო უცებ შეშფოთდა და განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა, იმიტომ რომ ჩვენ ავტორიტეტს მიადგა ჩრდილი და პიარულათაც საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდით, რომ საქართველოში თურმე სტაბილურობა არ არის. რომელ ინვესტორზეა ლაპარაკი, ან რომელ ტურისტზე, იტალიელი იქნება, ფრანგი, გერმანელი თუ პოლონელი. აქედან გამომდინარეობს ის პოზიცია, რაც ჩვენ გამოვხატეთ, ასე რომ არის კიდევ ერთი თემა მნიშვნელოვანი, რასაც ქვია ეკონომიკური ინტერესი ჩვენი ეკონომიკური ინტერესი და არა რუსეთის ეკონომიკური ინტერესი. ჩვენ მოქმედებთ ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე. თუ კი აქ ხაზია გავლებული, თქვათ, პირობითად ვამბობ, მე და თქვენ შორის, დაეგრე იყოს მოვა არჩევნები და დაუჭიროს მხარი საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა, თუმცა იმასაც პატივი უნავცეთ, რომ იმ პარტიას, რომელიც ასეთი გზით მიდის და დანგრევის წინაპირობას ქმნის, დესტაბილიზაციის და მეორე ნაწილმა დაუჭიროს იმას მხარი, ვინც უკეთეს გზას გვთავაზობს სტაბილურობის შესანარჩუნებლად. ბატონო გია, თქვენ ახლა ისე ორად დაყავით საზოგადოება, ორად დაყავით, რა თქმა უნდა, მე ჩემი აზრი მაქვს თქვენი და ჩვენ არ ვცდილობთ. თქვენ ახლა თქვით რომ ან იმას დაუჭიროთ მხარი, ან ჩვენ ასე სვამთ საკითხს. თუმცა არის პროტესტი მაგალითად პარლამენტის წინ, რომელიც ამბობს რომ ის არის აპოლიტიკური და ღია პლატფორმაა ყველასთვის, ვინც მათ დაუჭერს მხარს. ანუ თქვენ ინტერესში სავარაუდოდ არის რომ საზოგადოება იყოს დაყოფილი ნაციონალურ მოძრაობად და ქართულ ოცნებად. ეს ამან გაჭრა მეორე ტურის წინ არჩევნების და ფიქრობთ რომ ეს მომავალშიც გაჭრის სათქვენოდ ქართული ოცნების სასარგებლოდ? არა, თქვენ მე არ ამგონია დიდი ხანია გიცნობთ და არ ამგონია რომ ეს ინტერპრეტაცია მოიგონეთ სპონტანურად. მე რეალურად ვამბობ იმას, რომ პოლიტიკურ პარტიებს ყავს მხარდამჭერები და ამაში გასაკვირი რა არის. ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება არ ეკითხება ესე. იქ არიან სხვა პოლიტიკური პარტიები, ძალები, საზოგადოებრივი ორგანიზაციები და პიროვნებები. თავარია ჩვენ იმ დონეზე არ მივიდეთ, რომ რაღაც გარკვეულმა თემამ, რომელიც ჩვენ ქვეყნის ინტერესს არ წაადგება, არ მივიყვანოს კონფრონტაციის იმ ხარისხზე, როდესაც არავის არ გაუხარდება. და კონდეს კულტურა პოლიტიკური დაპირისპირების და მე ამ დაპირისპირებაზე ვსაუბრობ. მე მგონია რომ მნიშვნელოვანია განსხვავებები და ჩამოგითვლით თუ გინდათ ამ მთავარ განსხვავებად კი ბატონო აი ნახეთ მთავარ განსხვავებად როგორ ფიქრობთ ხომ არ იქცევა 2020 წლის არჩევნების კონტექსტში თქვენსა და სხვა ფლანგებს შორის რუსეთი როგორც სახელმწიფო. ნახეთ დღეს 15-მა პარტიამ მიმართა ამერიკის სახელმწიფო მდივანს და მათ განცხადებაში წერია რომ ივანიშვილის ხელისუფლება საქართველოს თანდათან მოსკოვის ორბიტაზე აბრუნებს. აი ეს გახდება თუ არა თქვენთვის პრობლემა? ახალი არ არის, მაგრამ გააქტუალურებული ამბავია მით უმეტეს გავრილოვის ვიზიტის შემდეგ და ქუჩაში ანტისაოკუპაციო მოძრაობის უწყვეტი ერთთვიანი პროტესტის ფონზე. საერთოდ პრორუსული მოქმედებები უნდა ვეძებოთ იქ, სადაც შედეგიდან გამომდინარე ჩანს ძალიან სავალალო სურათი. კერძოდ მე შემიძლია ციტატა მოვიყვანო, რაღაც ერთი თქვათ შეფასება მივცე და თუ გნებავთ ჩავაღრმავდეთ ამ თემას. მე გეუბნებით სრული პასუხისგებლობით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირის მიერ ჩამოყალიბებული საგზაო რუქა და ოფიციალურად მიღებული საგზაო რუქა, ფინანსურად და პოლიტიკურად მხარდაჭერილი საგზაო რუქა იგნორირებული იქნა ჩვენი მთავარი დღეს
მაგინებლის მიერ, როგორც ვითომ პრორუსული რაღაც ძალა და ჰაიდან მოტანილი არგუმენტები. იგნორირებული იქნა და წინ შემოუძღვა სამხედრო ძალას. აი ეს შეცდომები. და დღეს კიდევ არის მცდელობა, რომ სწორედაც ეკონომიკურ პრობლემებს შემოუძღვეს წინ. რეალურია ეს. და რეალური სურათი ესეთია. თქვენ როგორც არ უნდა დახატოთ ის, რომ იმათმა 15-მა ვინ ბაჩუკი ქარდავა მიწერა თუ იმან, რა ქვიან, სახელი არ მახსოვს მაჯუტაძემ. რომელმა ვინ მისწერა, მაშინ როდესაც ეხლახანს იყო შეხვედრა, ეხლახანს იყო პრემიერის შეხვედრა სახელმწიფო მდივანთან, ეხლახანს იყო სახელმწიფო დივნის განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტის და მე მართალი გითხრათ, აი რომელ განცხადებაზე საუბრობთ, მე არ ვიცი, ბოლო განცხადებაზე. პომპეოს განცხადება კი ყველა ვნახეთ, რაც მამუკა ბახტაძესთან საუბრის შემდეგ მან გააკეთა საკმაოდ მკაცრი ინტერვიუ. ძალიან კარგად იცით, რაზეც საუბრობთ, თუ მართლა არ ვიცი, გულწრფელად არ ვიცი, ბოლო განცხადება რაში მდგომარეობს. მე ალბათ გამორჩა, შეგიძლიათ მითხრათ? სამი დღის წინ განცხადება იყო, რაზედაც ვილაპარაკეთ და ეხლა ახლა აღარ გავიმეორებ. და არ გვინახავთ ჩვენ ეს განცხადება, ვისი განცხადება? საქართველოს არის, ხო, თუ არ გინახავთ, განცხადება იყო იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს არის უსაფრთხო ქვეყანა, რომ ფრენები უნდა აღსდგეს, აუცილებლად, რომ გათვალისწინებული უნდა იქნეს საქართველოს ინტერესი იმასთან დაკავშირებით, რასაც ქვია სტაბილურობა. და ასე შემდეგ, რა საკმაოდ ისეთი ვრცელი და საკმაოდ საზრიანი განცხადება. ამას თან არ მინდა მე ეს ერთი თემა ავიღო და ამის გარშემო ვეტრიალო. კარგით. აიკო პომპეოსაც მიმართავენ, სახელმწიფო დეპარტამენტსაც და ევროკავშირსაც არაერთგზის მიმართეს, მაგრამ ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებასაც მოვაწერეთ ხელი. თავისუფალ სავაჭრო რეჟიმსაც მოვაწერეთ ხელი. და ნახეთ რა ხდება, რამდენი ფორუმი ტარდება საქართველოში და რამდენ ფორუმზე არის საქართველოს სახელი, როგორც პოლიტიკური თემა პირველ რიგებში დაყენებული. და აქედან გამომდინარე იმსჯელეთ და არა ის რამოდენიმე პირი რას მიწერს, რა ტყუილებს მიწერს საერთაშორისო თანამეგობრობას. ბატონო გია, მე არ ვიცი რატომ მიწუნებთ კითხვებს და რატომ მომაწერთ კითხვებს როგორც საიდან მე ძალიან მომწონს თქვენი კითხვები, საიდან მოიტანეთ? მიწუნებთ რაღაცა კითხვებს, მაგრამ არ არის პრობლემა. არა, როგორ გეგადრება? ვისაუბროთ, ანუ საიდან მოიტანეთ, საიდან მოიტანეთ? არა მე. კარგით, არა. საიდან მოიტანეთ, რომ მე კითხვებს გიწევთ? ალბათ მომეჩვენა. კარგით. მოდით თქვენ რა გინდათ, იცით რომ თქვენ რაღაცას რო შემეკითხებით, მე თავი დავხარო და ისე პასუხობდეთ. როგორ გეკადრებათ? თუ რაღაცას ცოტა ისე გითხარით, აბა როგორ? არა, მე გაძლევთ შესაძლებლობას, რომ თქვენ თქვათ ის რაც გნებავთ. სულ კამათში რატო? ასე გამოდის, ხელისუფლების თვითონ ეს არის კამათი ოპონირება ჟურნალისტების კითხვების ფარგლებშიც, რა თქმა უნდა. დავაბრალეთ ეხლა ახლა. არაფერს არ გაბრალებთ, არაფერს აბსოლუტურად. ვერ რაღაც სხვა რამე მოიგონეთ ეხლა ის ოპონირება როგორ გეგადრებათ. ჯერეს ერთი და მეოცე ოპონირება რაღაცა ვერ გაუგეთ ერთმანეთს, კარგით, ვერ გაუგეთ ერთმანეთს. მოდით, აი, ნახეთ რა კონტექსტი მინდა. მე ძალიან კარგად გავიგეთ. თქვენ სვამთ კითხვას, მე გპასუხობთ. კარგი, შევთანხმდით. აი, რაც შეეხება კონტექსტს, ნახეთ ბატონო გია, როდესაც საუბარია აი ამ ძიმე გარემოზე, გავრილოვის ვიზიტის შედეგად კიდევ ერთხელ გააქტუალურებულ ანტისაოკუპაციო თემატიკაზე, რაც ხელისუფლებისთვის რეალურად სერიოზული პრობლემა აღმოჩნდა და როდესაც აი ამ კონტექსტში ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ 2008 წლის ომისთვის ჩვენები უნდა გავასამართლოთ. აი ეს რა ტიპის გზავნილია და ვის სასარგებლოდ ეს სახელმწიფოებრივი მიდგომაა? ეს ამ ქვეყნის ინტერესში. მე საერთოდ ხო მე გეტყვით თქვენ. საერთოდ გავრილოვის თემას არ დავაკავშირებდით ჩვენ საგარეო კურსს. მოხდა სერიოზული სავალალო ფაქტი. გავრილოვი აღმოჩნდა თავმჯდომარის სავარძელში. იგი გაიყვანეს ქვეყნიდან, არათუ დარბაზიდან და არავის ეჭვი არ შეპარვია იმ კურსში, რაც საქმიანი შედეგებით გვაქვს. როგორი თემაა, იცით? რაღაცა მე თვითონ უპირისპირებ, რეალურად რა სიტუაციაც გვაქვს, რა დონის და ხარისხის ურთიერთობებიც გვაქვს.
თუ გინდათ ეხლა მიმდინარე იმას გადახედეთ ურთიერთობებს კიდე შტატებთან, კიდე ევროკავშირთან და რეალურად ვიღაცამ რაღაცა წამოიძახა, რომ გავრილობა ჩამოვიდა და შეცვალა ჩვენი კურსი. და საერთოდ უნდა იცოდეთ, რომ თუ კურსის შემცველია ვინმე დავიწყე და აღარ დავამთავრე. და თუ რუსეთის სასარგებლოდ ვინმე რამეს აკეთებს, ეს იმ ხალხში უნდა ეძებოთ, რომელიც იქით პატრიოტულ დროშას აფრიალებს და რეალურად მოქმედებს ისე, რომელში ბატონგია შეგიძლია დამიზუსტოთ ვის გულისხმობთ აი ასეთ ხალხში თქვენ პარლამენტის წინ მიმდინარე აქციას. ეხლავე არა აქციას არ გულისხმობ ამ შემთხვევაში აქციის დიდი ნაწილი არის ადამიანები, რომლებიც მე დარწმუნებული ვარ, ყოველ შემთხვევაში ეგრე მინდა რომ იყოს, რომ მართლა გულწრფელად განიცდიან ადამიანების დაშავებას, მაგრამ არის მეორე, რასაც თვალდათვლივ ხედავთ, რუსთავი 2 და პატრიოტთა ალიანსი რა იყო. და ნაციონალური მოძრაობა წარმართავენ ამ აქციებს. ეგ ერთი თემაა, მაგრამ მაგაზე არა, ეგ არ არის, ეგ ყველა მიცის, ეხლა მე ისეთ ახალ რამეს არ ვამბობ. რაც არ იცის ბევრმა და რაზედაც თქვათ იგივე ბიძინაიზი ივანიშვილი საუბრობს და არა მარტო ბიძინა ივანიშვილი, კონდოლიზა რაისის საუბარს მოусმინეთ ან მის ჩანაწერებს. ან თუნდაც ამერიკის ყოფილ ელჩებს საქართველოში. ან თუნდაც კოლინ პაუელს მოусმინეთ, რას ლაპარაკობს 2008 წლის ომის წინა პერიოდზე, როდესაც სააკაშვილი მოულოდნელად პუტინის წარმომადგენლის მოწვევით გაემგზავრა იტალიაში და თვითონაც არ უარყოფს ამას, არ უარყოფდა კომისიის წინაშე. რაზედაც კიცბარიშვილმა გააკეთა ჩვენებები. ერთი შეხედეთ, როგორ ხდებოდა ორგანიზება გაყვანის, როგორ ხდებოდა ორგანიზება დაბომბვის, როგორ გადაიღო ნაციონალურმა მოძრაობამ ეს დაბომბვა, მთელ მსოფლიოს როგორ უჩვენა და უფრო მეტიც, აბსოლუტურად უსაფუძვლოდ დაეთანხმა საერთაშორისო დადგენილებას იმასთან დაკავშირებით, რომ ომი თურმე საქართველოს ბრალია. ეს თითქოს ყველას დაავიწყდა და არათუ დაეთანხმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას, არამედ იმასაც დაეთანხმა, რომ თურმე რუსები გადმოსულან კონტრშეტევაზე. იმასაც დაეთანხმა, რომ თურმე რუსეთი 9 აგვისტოს აღიარეს, მხოლოდ რომ თურმე რუსეთი მონაწილეობს ამ ომში. ეს ხალხმა არ იცის. ეს საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის და ხშირად უნდა გაუმეოროთ, რომ მაშინ ტანკ შემოუძღვა და ეხლა ეკონომიკურ პრობლემებს შემოუძღვა წინ თავისი თუნდაც. თუ შეგიძლიათ აი გამარტივოთ მაინც ჩვენები უნდა გავასამართლოთ რას ნიშნავს. რამე კონკრეტული აქტივობები იგეგმება საგამოძიებო მიმართულებით დღეს 2019 მე ამაზე მეტი რა უნდა გითხრათ. ჩვენები უნდა გავასამართლოთ რას გულისხმობს ეს, რას გულისხმობს ჩვენები უნდა გავასამართლოთ. ჩვენ შეფასებები უნდა მივცეთ. აბა კიდევ ერთხელ შემეკითხეთ და იქნებ გავიგო როგორმე რა. სწორედაც ეგ არის, მაგას გეუბნებით, რაც გითხარით ეხლა და როგორც შევაფასე, ეს ვითარება ზუსტად იმაზეა საუბარი. თუმცა გასამართლებასთან დაკავშირებით მე ვერ მოგახსენებთ, მაგრამ შეფასების თვალსაზრისით მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი, ვინც ეხლა მისმენს, ზუსტად აღიქვავს იმას, რასაც ლაპარაკობდა რა შინაარსითაც ბიძინა ივანიშვილმა თქვა ეს ფრაზა. თუმცა აი კითხვათ რჩება და მეც მიჩდება ახლა თქვენთან როგორც ჩემს რესპონდენტთან ეს შეკითხვა, რატომ გირჩევნიათ ყოველთვის რუსულ-ქართული ომის კონტექსტში ქართული მხარის დანაშაულზე ლაპარაკი და რატომ ერიდებით რუსული მხარის დანაშაულის უპირველეს ყოვლისა გამოკვეთას. თქვენ ახლა მაგალითად ისე ვისაუბრეთ, რომ საერთოდ არ გიხსენებიათ არც პუტინი, არც რუსეთის ბრალეულობა, არც ოკუპაცია, არც თავდასხმა ასამართლებს სიტყვიერად გასულ ხელისუფლებას, რომელთაც ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს და მე დამისვავს ერთი კითხვა, მაგრამ თქვენ არასდროს არ იწყებთ იმით, რომ დიახ, ეს არის რუსული ოკუპაცია. ასე არქნა ივანიშვილმაც და ამიტომაც დღესაც გაჩნდა ეს კითხვა თქვენთან და პასუხიც გასაგებია, კი ბატონო. თქვენ გვინდათ, რომ თქვენი მოსაზრება იყოს პრივალირებული ჩემ მოსაზრებაზე. როგორ არ გითხარით? ამაზე მეტი რა უნდა გითხრათ? ტანკ შემოუძღნენ მეთქი, აგრესია შემოუძღნენ და ოკუპაცია მოახდინა რუსეთმა და ფაქტია, რომ ოკუპირებულია. ნახეთ, შემოუძღნენ, ნახეთ როგორი ნათქვამია, ბატონია. შემოუძღნენ ნიშნავს, რომ ვიღაცის ბრალია, ვინც შემოუძღვა და არა იმისი, ვინც მათ შემოყვა. ნახეთ როგორი კონტექსტია. აი ეს არის თავი პრობლემა. არა არის კონტექსტი. კარგი, გავიგე.
თქვენ იცით როგორ არის? შემოუძღვაი გამოიყენა დღეს ივანიშვილმა. გეტყვით? არა, სწორე გამოიყენა, იმიტომ რომ ჩვენ მე იმას კი არ ვამბობ და ხო ესმის რა თავარია თქვენ მსმენელს მე რასაც ვამბობ. მე იმას კი არ ვამბობ რომ გააღვიძა ეძინა და მოდი აბა შემოდიო. მე იმას ვამბობ რომ რუსული სტრატეგიული ინტერესი იყო და რუსული სტრატეგიის ინტერესის რეალიზაციისთვის ამათმა ყველაფერი გააკეთეს და უფრო მეტიც კიდე გითხარით და კიდე გაგიმეორებთ. 9 აგვისტომდე არ აღიარებდნენ რომ რუსეთი მონაწილეობს. 21 ივლისს უკვე რუსეთის შემოჭრა იყო ფაქტიურად გარდაუვალი და ყველას თვალწინ იყო ფაქტები. გაეროს უშიშროების საბჭოსაც კი არ მიმართეს, წარმოგიდგენიათ? და ომის მერე კიდე ყველა სტრატეგიული ობიექტი რუსებს მიყიდეს. ამაზე მეტი რა უნდა გითხრათ? მე როგორ ვამბობ, რა ფორმით ვამბობ, სად დავაკელით? ოკუპაცია რო არის, ჩვენ დროს აღიარეს. უფრო მეტსაც გეტყვით. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა და პრეზიდენტმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ არც ერთ ქვეყანას, ვისაც თუ რამე ურთიერთობა აქვს ეკონომიკური, აღარ ექნება და მოექცევა ამერიკული ეკონომიკური სანქციების ქვეშ, თუ კი საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. ეს როდის მოხდა, თუ იცით, თუ გახსოვთ საერთოდ. ეხლა ხანს მოხდა. ესია ევროკავშირის დამოკიდებულება ჩვენი საკითხების მიმართ. ეხლა ხანს მიიღეს არა, აგერ რეზოლუცია ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე. სულ ეხლა ხანს დავამტკიცეთ ჩვენ უშუალებელი ამერიკული ტრანშები საქართველოს ეკონომიკისთვის. და როდის ხდება ეს ერთი ვითხარით, სად ხდება? და მე თუ არ ვთქვი იქ წინა სულ გავიმეორო ყოველ უბრალოდ ბატონ გია ეს შემოუძღვა არის ძალიან ძიმე მოსასმენი ნებისმიერი საქართველოს მოქალაქისთვის, მათ შორის თქვენი ამორჩევლისთვისაც დარწმუნებული ვარ. არ არის ჩემი კონკრეტული მიზანი, ასე ჩანს. ჩანს მესიჯ ბოქს, ეგრეთ წოდებულ მესიჯ ბოქს გავს. ხალბატონო ნინო მე მომესმინეთ რა, როგორც მეგეთყვით, ის ინტერპრეტაცია გაუკეთეთ ჩემს მითხარით იმაზე გეკითხებით სწორედ, შემოუძღვნა ხარ მithkom, თქვენამდე თქვა ივანიშვილმა, გაიმეორეთ, ანუ გავს ეს message box. Message box-ი არ არის, message box-ი არის ეს თქვა ჟურნალისტური ტერმინი. არა, პოლიტექნოლოგიურია პირველ რიგში, პოლიტექნოლოგიურია, დიახ, როდესაც გუნდს აქვს ერთი კონკრეტული მესიჯი გასაგზავნი საზოგადოებისთვის. ხო, კარგით, ქალბატონინო, თქვენ ძალიან კარგად მივხვდით, რას გეუბნებით. ამ მესიჯის უკან კალენდარი დევს. ამ მესიჯის უკან კონკრეტული ქმედებები დევს ნაცმოძრაობის. კონკრეტული ქმედებები და თქვენ message box როგორ იტყვით გადამაზებულად, დავარცხნილად ფაქტები არის ძალიან მძიმე. ძალიან მძიმე ფაქტები. ამ მესიჯის უკან საქართველოს დგას როგორც სახელმწიფო. პირველ რიგში ეს არის ძალიან საინტერესო და თქვენ ამბობთ რომ ვინმე კი არ შემოიჭრა მას შემოუძღვნენ. აი სწორედ ამიტომ არის ალბათ 15 პარტიაც თქვენ პატარად მიგაჩნიათ თუ დიდად რომ მიმართავს ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლებას რომ მიათრევს რუსეთის ორბიტაზე არადეკლარირებულად. თქვენ გინდათ რომ ოცნება. თქვენ გინდათ რომ ესე მონათლოთ და თქვენ იმ პოლიტიკურმა პარტიებმა რომელსაც თქვენ ღიათ თუ დაფარულად ხართ. ძალიან სამწუხაროა, ბატონია, როდესაც ჩემი კითხვები ასე აღიქმება თქვენი მხრიდან, რომ მე ვინმეს მხარდამჭერი ვარ და ამიტომ გისურვებთ ამ კითხვებს. სამჯერ გამიმეორეთ. იმიტომ რომ ამას ჭირდება პასუხი რეალური და თქვენ პასუხს არ ბატონო ნინო თქვენ ნუ ცდილობთ რომ წარმოაჩინოთ ვითომ გაღიზიანება. თქვენ კარგად გესმით მე რას ვამბობ. შემოუძღვნენ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმათ ლოგინში ეძინათ და ამათმა გამოაღვიძეს და შემოათრიეს. ივლისში რუსების ჯარები უკვე იყვნენ საქართველოში. ივლისში არ აღიარებდნენ, რომ რუსეთი მონაწილეობს. 6 აგვისტოს ვაშაძემ განაცხადა, რომ რუსეთი საერთოდ გაკვირვებულია თურმე კოკოითიო რა შვებაო. მოსკოვში ჩამოდით ამბები გავარჩიოთო. მხოლოდ 9 აგვისტოს დაიწერა ის, რომ რუსეთი მონაწილეობს ამ თემაში. 20 ივლისს უკვე რუსეთი აქ იყო. ივლისში უკვე უნდა უშიშროების საბჭოსთვის გაეკეთებინათ ინფორმაცია. ამას ნიშნავს შემოუძღვნენ.
ამას ნიშნავს შემოუძღნენ და არა იმას, რომ რუსეთს არ უნდოდა და ამათ მას შემოათრიეს. მაგრამ ახლა თქვენ რაც არ უნდა ახსნათ, შემოუძღნენ ნიშნავს შემოუძღნეს. ანუ პასუხისმგებლობა შემოუძღნეს წინამძღოლზეა და არა მომყოლზე, ვინც მას უკან მოყვება. აი ამაშია საქმე, უპირველეს პასუხისმგებლობა გამოყვანა საქართველოს ხელისუფლების. პასუხისმგებლობა არის იმ ქვეყანაზე, რომელმაც სტრატეგიული მიზნებით გადაწყვიტა მოეხდინა ოკუპაცია ქვეყნის და ამისათვის გამოიყენა ის რესურსი, რაც გააჩნდა იმ პერიოდში ხელისუფლებას სააკაშვილის. ეს არ ნიშნავს სააკაშვილი და საქართველოს სხვათა შორის ერთი და იგივე არ არის. კი ბატონო, გეთანხმებით ნამდვილად არ არის სააკაშვილი. და სხვათა შორის კიდე გიგაბოგერიამ დაუჭირა მხარი. საერთოდ იმათ რატო არ ეკითხებით? იმათმა დაუჭირეს მხარი რეზოლუციას, რომელიც პირიქით ამბობდა, რომ საქართველოს მიერ დაბომბვამ განაპირობა ფართომასშტაბიანი ომი. ტყუილი არ არის. ბატონო, რაც მე მათთვის კითხვა რუსეთის ინტერესმა. ალბათ ვერ დავთვლით ახლა ერთად რომ დავიწყოთ ჩვენ ამისი თვლა, იმიტომ რომ ეს ითვლის 10-ზე მეტ წელს ითვლის ჩემი მიერ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ დასმული მისამართით დასმული კითხვა. კარგით, მოდით. რუსული ინტერესი და რუსული ორბიტა, რომელზეც ერთი რამე იცოდეთ რა, არასოდეს არ ეძებოთ როგორ არის კატაბნელოთახში, მეტუმეტეს ტურისტით არ არის. იმედია რომ არ არის და ბოლო კითხვა რჩება თქვენთან თუ შეიძლება ვიდრე დაგემშვიდობებით. აი პროცესში 20 ივნისიდან მოყოლებული თქვენ კრიტიკულად თუ აფასებთ რა შეცდომები გქონდათ? აი თუ კი დღეს მაგალითად ივანიშვილმა გითხრა რომ სამწუხაროა, გაითიშა, დავაბრუნებთ ბატონ გიას ეთერში, გრჩება ბოლო წუთები და მინდა რომ ერთი კითხვა დავსვა კიდევ შიდა პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით არის ბატონ გია ხაზე. ბატონ გია, რა შეცდომები გქონდათ პროცესში? თუ კი დღეს ივანიშვილმა გითხრა რომ კობახიძეს რამე კი არ დაუშავებია, არამედ გუნდს გადაეფარა და ამიტომ დატოვა თანამდებობა. ანუ გავრილოვის თემა მხოლოდ პროტოკოლური შეცდომა იყო და ეს გავიარეთ. თუ კი აღმოჩნდა რომ მხოლოდ ორი სპეცრაზმელია მიცემული დღეს ასე ვთქვათ პასუხისგებაში, უпростоრად იძიებენ მათ ბრალეულობას გამომძიებლები, პროკურატურა და მხოლოდ ორ ადამიანზე მოდის პასუხისგებლობა, ერთი კიდე ჩამოაცილეს პოზიციას, ხომ? თუ კი აღმოჩნდა რომ გახარია არაფერ შუაშია და ძალის გამოყენება იყო ლეგიტიმური, ანუ ეს ხალხი ქუჩაში რას გიპროტესტებთ? თუ კი არც ერთ რგოლში შეცდომა არ ქონია, თუ კი ვინც გადადგა, იმისი ბრალიც რამე კი არ იყო, უბრალოდ კარგი ტიპია და გადაეფარა საკუთარ გუნდს, ცოტა გვიან, მაგრამ მაინც. აი, აქედან გამომდინარე, თქვენ რასეუბნებით საზოგადოებას, რომ რა შეგეშალათ 20-დან დღემდე? საერთოდ, როდესაც ესეთი რამ ხდება, ერთი რამე გახსოვდეთ, თქვენს და მე თქვენ მიმდენად ახლა თქვენ კითხვაზე პასუხობ ალბათ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც გვეყურებს. რომ გავრილოვის თემა რუსულობის საკითხთან დაკავშირებით, რუსულ თემასთან და ჩვენი დაკავშირების ყველაზე უსუსური მცდელობაა, ვინაიდან დაკავშირება ესე არ ხდება. დაკავშირება სტრატეგიული ობიექტების გაყიდვებით ხდება, რაც მოახდინა იმ ხალხმა, ვინც ახლა გავრილოვის სახელს ესე ატრიალებს. მაგრამ პროტოკოლური შეცდომა ვიღაცამ თავის თავზე უნდა აიღოს, თუ კი მძიმე შედეგები აქვს ამას. და რასაკვირველია, მთელი გუნდი უნდა ვიყოთ გაფაციცებით, რომ ესეთი რამე არ მომხდარიყო, მაგრამ თავმჯდომარე წარმოადგენს გუნდს და თავმჯდომარემ გადადგა. და არა მარტო თავმჯდომარე მანდატი დატოვა დელეგაციის ხელმძღვანელმა ზაქრო ქუცნაშვილმა. ესეც არის თემა და თქვენ და მეორე საკითხი, რაც შეეხება იმ გახარიას თემას. ერთი მინდა ვთქვა, სახელმწიფოს პოლიტიკა თავისი მოქალაქის მიმართ მე ვაღიარებ, რომ დასაშლელი იყო ეს მიტინგი, რომელიც 26 მაისს იმართებოდა 2011 წელს. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა და სტრატეგია იყო ესეთი, რომ დაეზიანებინათ და ეს ტელევიზიით ეჩვენებინათ. და რაც ტელევიზიით არ აჩვენეს კიდევ წამება და დამცირება, ის კიდე სპეციალურად გაკეთებული იყო ისე, რომ მთელ საზოგადოებას სწორდებოდა ამის შესახებ. და მე გავიმეორებ კიდევ ერთხელ,
4 ადამიანი რომელიც მოკვდა, მათ შორის ერთი აგერ ვერისუბნელი ახალგაზრდა კაცი. ოჯახს კუბოს აღთის უფლებაც არ მიცეს. ეს სახელმწიფოს პოლიტიკა იყო ასეთი. კი ბატონო. და ეს უნდა პროტოკოლის ნიშანი დასწროს რეალობასთან. აღარ არის ეს ხელისუფლება. აგერ უკვე 9 წელია ხელისუფლებაში, ხომ? შეტევა იყო შემოჭრისათვის. შეტევა იყო სერიოზული, ორგანიზებული და ინტენსიური. ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოს პოლიტიკა ადამიანის მიმართ აბსოლუტურად სხვანაირია. და სწორედ აქედან გამომდინარეობს ჩვენი ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით. კარგით. და საერთოდ ერთი გავწყვიტე ეს თემა, რომელიც გინახიათ ან რომელიმეს აი ოდნავ მაინც სინანული გამოეთქვას იმასთან დაკავშირებით რამდენიც მოკლეს. თუნდაც ამ ღონისძიებებზე, ამ დაშლასთან დაკავშირებით. როდესაც შტურმს იგერიებ, იქ შეიძლება მოხდეს. აგერ საფრანგეთის მაგალითი მოიყვანეს, არც მინდა მაგალითი გავიხსენო 20 ადამიანის სიკვდილის და უამრავი დამახინჯებულის, მაგრამ იმიტომ რომ ოჯახს ეგს არაფრით არ ანუგეშებს. მაგრამ შეხედეთ რამხელა სხვაობა სახელმწიფოს დამოკიდებულება არის სხვა. და თუ გახარიას პოლიტიკური პასუხისგებლობის თემაზე უნდა ვიმსჯელოთ, ეს არ არის სწორი. ბატონო, ჩვენ სახეზე გვაქვს ეს არის ის თემა, რაც კონკრეტული დაზარალებულთა ჯგუფი და 3 ადამიანი თვალის გარეშე დარჩენილი. დამოკიდებულებას. აქედან გამომდინარე ტოლობის ნიშნის კარგით, ჩვენ ამ თემაზე უკვე ბევრი ვისაუბრეთ ქართულ ოცნებასთან. რამდენად იყო ძალა ლეგიტიმური ან გადაჭარბებული თუ არა. ამიტომ დავასრულებთ გია ვოლსკისთან საუბარს, მე წინ გელით ახალი ამბები პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებულია. გმადლობთ.